გავაგრძელოთ მესამე პანელი. დიდ მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ თქვენი ინტერესისთვის და მონაწილეობისთვის. დღეს ჩვენ მესამე პანელის ფარგლებში შევეცდებით რომ ვისაუბროთ უკრაინის ომზე და მის გავლენებზე ქართულ რეალობაზე და საქართველოზე. და ძალიან საინტერესო მომხსენებლები გვყავს, ფიქრობ, მესამე პანელზეც. აბატონი პატა ზაქრეიშვილი, პოლიტოლოგი, ექსპერტი, ყოფილი მინისტრის შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში, ბატონი კორნელი კაკაჩია, საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის დირექტორი და შორენა ლორთქიფანიძე, პოლიტოლოგი, თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებში სამოქალაქო საბჭოს წარმომადგენელი. ფიქრობ, რომ დღეს ჩვენ კიდევ უფრო მეტად ვისაუბრებთ გეოპოლიტიკურ კონტექსტზე, უსაფრთხოების კონტექსტზე და საქართველოს თავრობის პოლიტიკაზე ამ რეალობაში, ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს განხილვა კიდევ უფრო მწვავე და შეიძლება სადებატო გახდეს. და რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია იმ მიგნებების მოსმენა, რომელიც ჩვენს მომხსენებლებს აქვს. როცა უკრაინის ომთან კავშირში, როცა საქართველოს თავრობის პოზიციებზე ვსაუბრობთ, ძალიან ხშირად ვიყენებთ სიტყვას უღირს. მეორეს მხრივ ქართული ოცნება და მისი ექსპერტები ხშირად საუბრობენ უსაფრთხოების ეროვნული ინტერესით მოქმედებაზე და ომის თავიდან აცილებაზე, ხშირად ბრალდებები ისმის იმისკენ, რომ უკრაინის მხარდაჭერის უფრო აქტიური ფორმებისკენ ჩვენი მოწოდება ეს ომის მხარდაჭერა და რომ ამას პასუხისმგებლიანი მთავრობა არ დაუშვებს. თუმცა ჩვენ ბოლო დღეებში ვხედავთ იმას, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება სიმბოლურ დონეზე, სიმბოლურ ველშიც ვერ ახერხებს სწორ პოზიციონირებას უკრაინის ომის საკითხზე. და ჩვენ სხვადასხვა ხელისუფლებების დროს არაერთუნდობლობის კრიზისზე ვსაუბრობდით, ხო, პოლიტიკურ კლასსა და ხელისუფლებას შორის, უნდობლობაზე სოციალური ინტერესების თვალით, ხო, უნდობლობაზე ადამიანის უფლებების დაცვის თვალით, უნდობლობაზე პოლიტიკური მონაწილეობის პერსპექტივით, ხო, და ნამდვილად ეს ანტაგონიზმი, რომელიც არსებობს პოლიტიკურ კლასსა და ხალხს შორის, მრავალშრიანია და ბოლო 20 წლიანი განვითარების საერთოდ ლოგიკასა და პოლიტიკურ და ეკონომიკურ წესრიგს სადავოს ხდის. თუმცა ამ ტიპის ნდობის კრიზისი, რომელიც ჩვენი სუვერენული მისწრაფებების, ჩვენი ეროვნული იდენტობისა და ხო, ეროვნული თანხმობის საკითხებს დაუკავშირდებოდა, პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ არ გვახსოვს, ხო? არის თუ არა ქართული ოცნების ეს გადაწყვეტილებები მხოლოდ გამოუცდელი, ნაკლებად გამოცდილი პოლიტიკოსების შეცდომა, თუ ეს არის რაღაც უფრო მეტი, რომელიც ჩვენს საგარეო პოლიტიკურ ორიენტაციას და მისწრაფებებთან მოდის წინააღმდეგობაში. მგონია, რომ ეს კითხვა ყველას გვაქვს, ხო? და რაც არ უნდა გაბრაზებულები ვიყოთ გვესმის, რომ რაღაცა ტიპის ეჭვები, ხო, აი ამ ბრალდების შესახებ, ხო, ყველას გაგვაჩნია და მგონია, რომ სწორედ აი ამ ეჭვებზე ჩაღრმავება და მის გარშემო თვითრეფლექსია ძალიან მნიშვნელოვანია და ფიქრობ, რომ დღევანდელი პანელი გარკვეულწილად სწორედ ამას მიეძღვნება. წინა ხელისუფლების პოლიტიკა რუსეთის მიმართ მკვეთრად ანტირუსული და ანტაგონისტური იყო რუსეთის მიმართ, რომელიც თავის მხრივ იყო პრობლემური, ხო? და მას ასევე არაერთი ექსპერტი აკრიტიკებდა. დღეს და 2012 წელს, როცა ქართული ოცნება რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზების ეგიდით მოვიდა, სინამდვილეში საგარეო პოლიტიკაზე, თუ რას გულისხმობდა ქართული ოცნება ნორმალიზების პოლიტიკას და სად იყო წითელი ხაზები ამ ნორმალიზების პოლიტიკაში, ჩვენ არ დაგვისვამს საჯაროდ და პრინციპში ეს არ გაუკეთებია არც მედიას თუ სხვა საზოგადოებრივ აქტორებს ინტენსიურად. ამის მიუხედავად, ალბათ ის ნდობა, რომელიც დაბალანსებული პოლიტიკის მიმართ არსებობდა, იყო თავად იმ სხეულში, რომელიც ქართულ ოცნებას იმ დროს ჰქონდა, კოალიციურ სხეულში, სადაც მაღალი ნდობის მქონე პოლიტიკური ლიდერები სხვადასხვა პარტიებიდან,
თქვათ ეს იქნებოდნენ რესპუბლიკური პარტია, თავისუფალი დემოკრატები და სხვაები, გულისხმობდობას სწორედ საგარეო პოლიტიკურ ორიენტაციაში, რაღაცნაირად აი ამ შიშებს აბალანსებდა და პრინციპში ყველაზე აშკარა გაშიშვლება მათი საგარეო პოლიტიკური ხედვებისა და მისწრაფებების სწორედ იმ პერიოდიდან იწყება, როცა ეს კოალიციური ბუნება იცვლება და ქართული ოცნება შეიძლება ითქვას, რომ ბიზინა ივანიშვილთან დაახლოებულ ჰომოგენურ პოლიტიკურ ჯგუფად იქცევა. ამიტომ ესეც სიმპტომატურია და ნიშანდობლივი. ჩვენ მრავალი წელია ვაკურდებით სხვადასხვა პროცესებს და სიმპტომებს, რომელიც რუსეთის მიმართ ლოიალობას აჩვენებს და ეს არის რუსული კაპიტალისტვის კიდევ უფრო ფართედ კარების გაღება. ეს არის სავაჭრო ურთიერთობებში ალბათ პრიორიტეტების არასწორი გადანაწილება და ცალკეული სტრატეგიული დარგებზე, ხო, მიჯაჭვა რუსეთის ბაზართან. ეს არის სისხლის სამართლის სფეროში თანამშრომლობა, ეს არის ღია კარების გახსნა პრორუსული ჯგუფებისთვის და მედიებისთვის. ეს არის იგივე ყირიმის ომის დროს პრობლემური პოზიციები თუ უკვე ახლა უკრაინის ომის დროს სიმბოლურ ველშიც ქართული ოცნების ყველაზე მძიმე გადაწყვეტილებები, ეს იქნება გავრილოვის ღამე თუ სხვა მოვლენები, სწორედ რუსეთის თემას უკავშირდება. ამიტომ ხო ვფიქრობ, რომ ამას უნდა ჩაუღრმავდეთ და მგონია, რომ ძალიან საინტერესო კონცეპტუალიზებას მოახდენენ ჩვენი დღევანდელი სპიკერები. რა თქმა უნდა, ამშელობაში ევროპეიზაციისა და ახალი შესაძლებლობების თემა არ უნდა გამოვტოვოთ. ხო, ჩვენ ვიცით, რომ განაცხადია გაკეთებული, ასე ვთქვათ, წევრობაზე, მათ შორის საქართველოს მხრიდან. თუმცა ამ პროცესს ძალიან სერიოზული კონსენსუსი და ძალისხმევა სჭირდება ხელისუფლების მხრიდან და იმ ფონზე, როცა შარმიშელის შეთანხმება დარღვეულია, ასოცირების ახალი დღის წესრიგი უკვე რამდენიმე თვეა დამტკიცებული არ არის, ცხადია მაღალი გვაქვს უნდობლობა იმის მიმართულებითაც, თუ როგორი იქნება და რამდენად რეალური იქნება, თქვათ, აი ამ ინტეგრაციის გზაზე გადადგმული ნაბიჯებიც და პოლიტიკაც. ხომ მე გავრჩერდები, დიდ მადლობას უხდი კიდევ ერთხელ ჩვენ სპიკერებს, რომლებიც ნამდვილად ძალიან ღირებული მოაზროვნეები არიან გეოპოლიტიკისა და ადგილობრივი პოლიტიკის საკითხებზე და პირველად სიტყვას ბატონ პაატას დავთმობ. მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ მართლა პატივია ყოველთვის ასეთ აუდიტორიაზე შეხვედრა, საუბარი მითუმეს ასეთ დროზე და ასეთ მნიშვნელოვან თემებზე. მართლა რთულია, ერთი მხრივ თითქოს ყველაფერი ჩანს და მეორე მხრივ ძალიან ბევრი კითხვები იბადება, რომელზეც არ აგვაქვს ხოლმე გაკული პასუხები და ერთად ვეძებთ ხოლმე პასუხებს, ამიტომ ჩემი მნიშვნელოვანი იქნება დისკუსიის ნაწილი, სადაც შეიძლება უფრო გავშალოთ ხოლმე სათუის პოზიციები, რაღაც წინასწარ შევთანხმდით რაღაც თემებზე და მინდა ამ საკითხს კითხვას მიუყვე და რაღაცნაირად ჩავეტიო რაღაც იმ დღის ესექსში, რაც შემოთავაზებულია. იყო კითხვა, რომ როგორი არის, როგორ შეიძლება შევაფასო წინა ხელისუფლებისა და დღევანდელი ხელისუფლების ქცევები რუსეთის პოლიტიკასთან მიმართებაში. მიყვათ იმისა, რომ წინა ხელისუფლებაში ბუნებრივი გულისხმობა, ნაცნობი მოძრაობა და დღევანდელი ხელისუფლება ქართულოცნება. მე თვითონ ქართულოცნებას ვყოფ შუაში 12 და 16 წლამდე, 16-დან დღემდე, როცა აშკარად ჩემ თვალწინ შეიცვალა პოლიტიკა, ამიტომ ეს არ არის მცდელობა რაღაცნაირად პიადათ მე ან ჩემი ჯგუფის სახელით, რესპუბლიკური პარტიის სახელით თავიდან ავიცი პასუხისმგებლობა, არამედ ჩვენც ვართ ამ ჩართული ამაში, მაგრამ აშკარა 16 წელს შეიცვალა ბევრი რამე, ისე როგორც შიგნით ნაცნობ მოძრაობაში თავის დროზეც იყო ასე ვიყავით ჩართული პირველ წლებში ნაცნობ მოძრაობის პოლიტიკაში და შემდეგ იქედანაც მოგვიწია წამოსვლა, როცა აშკარად იყო ღირებულებითი და კარტ შოუსაბამობა საწყის ეტაპზე და შემდგომ როცა ესა თუ ეს პოლიტიკური ძალა, წარმმართველი ძალა ხდებოდა წარმმართველი. ნებისმიერ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, რუსულ პოლიტიკას მიმართებაში სერიოზული დიდი პრინციპული განსხვავებაა. თავიდანვე ნაცნობ მოძრაობამ მაიღო გეზი რუსეთთან დისტანცირებაზე, აგრესიული ფორმით აიღო ეს ტემპი. იყო მიხვათ იმისა, რომ სწორედ ნაცნობ მოძრაობის დროს ხდება ორგანული რღვევა რუსეთ-საქართველოს შორის ომამდე. 2008 წლამდე ხდება ყველაფერი, როცა შევარდნაძის გასტუმრება მოხდა რუსეთის მხარდაჭერით. რუსეთის, როცა იყო ვარდების რევოლუცია
როცა განხორციელდა ის დღეები თუ გახსოვთ ხდებოდა ის რომ ქვია ჩამოსულიყო უცესაგროვ საქმეთა მინისტრი საქართველოში დაძაბულ პერიოდში და მან მოაწყო მისი ეგიდით მოხდა შეხვედრა შევარდნაძესა და მას ქვია ახალგაზრდა თქვათ ასე ოპონენტებს შორის როგორც ხო შვანია ბურჯანაძე და სააკაშვილი შევარდნაძის ოფისში და შეთანხმდნენ რომ ჩატარდებოდა ახალი არჩევნები სადაც მოქალაქეთა კავშირს ისეთივე შანსი ბეძლეოდა და ჩატარებულიყო ახალი არჩევნები შევარდნაძე რჩებოდა პრეზიდენტი ასეთი შეთანხმება იყო და ტარდებოდა ახალი ხელახალი არჩევნები პარლამენტის არჩევნები და ანუ რუსეთმა მიიღო ეს რუსეთის ეგიდით მოხდა ყველაფერი ეს და ივანოვი ანუ ეს საგანმანათლებლო მინისტრი დიდი სიამოვნებით და კმაყოფილებით გამოიმართა ბათუმში რათა ეს მოეხსენებინა აბასლან აბაშიძისათვის რომ ეს შეთანხმება და რამანძილია ხო თვითმფრინავიდან თვითმფრინავით თბილისი და ბათუმამდე ბათუმში ჩაფრინდა აეროპორტში ასლან აბაშიძე მუთხრა რომ შეურნაძე გადადგაო ანუ აბსოლუტურად მან მიიღო გადაწყვეტილება ის რომ დაარღვია ყველა ეს შეთანხმებები და ასლან აბაშიძის გასვლებაც კარგად იცით რუსეთის ჩართულობით მოხდა ანუ ჯერ კიდე რუსეთი მართავს დსთ-ს ანუ იმ გარემოს სადაც მისი გავლენებია და როგორც ყაზახეთში მოხდა ხომ ბოლო პერიოდში როგორც ყარაბაღის მართულებით და ჩართული იყო ასევე ჩართული იყო საქართველოში და პოლიტიკაში მაგრამ სულ მალე რამოდენიმე თვეში სიტუაცია იცვლება არსებითად და ნაცვლი მოძრაობა პირდაპირ გადადის შეტევაზე რათაც ჩემი აზრით რუსეთი იყენებს ამას ეფექტურად და ნელა-ნელა თავის სასარგებლოდ მართავს სიტუაციას და მიყავს სიტუაცია 2008 წლისკენ. სულ მალე, ნუ 2007 წელს რუსეთი უკვე აფიქსირებს თავის ქვია ახალ პოლიტიკას, ეს მიუნხენის გამოსვლა პუტინის, ესა ქვია თებერვალი იქნებოდა ბუნებრივი 2007 წელს და 2008 ამას მოყვა 2008 წელი. უკვე აშკარა ჩანდა რომ 2007 წლის მაისიდან ლაპარაკობდი რუსეთთან მოგვიწევს ომი და ყველაფერი თავიდან ავიციოთ, იმიტომ რომ რუსეთი აშკარად ეძებდა საქართველოსთან ომს, 2007 წელს იყო პირველი დაძაბულობა ماشي განმოხდეს ეს ამერიკის ელჩი იყო ჩასული აფხაზეთში და უამრავი საკითხები იყო და დეტალებს არ ჩაუყვები მაგრამ ქართულ ხალხი მაშინ თავიდან თავი შეიკავა ბევრ დაძაბულობა იყო პროვოკაციები ნამდვილად იყო უფრო აფხაზური მიმართულები და მაშინ პირველად თქვი მე რომ რუსეთს არ აწყობს აფხაზეთში ომი აწყობს სამხრეთ ოსეთში იმიტომ რომ გადაჭრის საქართველოს მთლიანად და უფრო იოლად იქნება მართვა ჩემ და საუბედო და ჩემ და სამწუხაროდ ხშირად აღმოჩნდები ხოლმე მართალი ცუდ რაღაცეებში და მართლაც 2008 წელს უკვე ზუსტად ესე განახორციელა მან თავისი აგრესია. ამით დაიწყო ჩემი აზრით რუსეთი თამაშობდა ჭადრაკის წესით თუ რაღაც ავიცი და თამაშის წესით როცა ჩული ნებისმიერი თამაშის წესი არის ის რომ იწყებს სუსტი გოლების განადგურებით რათა მე ცხვილი გოლი განადგურო ჩათვალო რომ საქართველოს შედარებით სუსტი არის თავიდანვე ჩანდა რომ უკრაინა რა თქმა უნდა მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო მთელი ეს წინასაჩუნო კამპანიები უკრაინაში რომ ტარდებოდა რეგულარულად უკრაინაში ეს ცვალებადობა ხელისუფლებებისა და პრორუსული ძალების ვერ მოსვლა მერე ზრივს მოსვლა მოსულების უკან გაგდება იყო აშკარად ჩანდა რომ უკრაინელი ხალხი ებრძოდა რუსეთს აი ამ ცივილიზებული ფორმები და არჩევნების ფორმებით, რაც აშკარად აგიზიანებდა პუტინს და აი უკვე ჩამოყალიბებულ პუტინიზმს, ანუ იმ სისტემას, რომელიც პირამიდასავით შეიკრა. 2008 წელი როგორც მოხდა, ვიცით, ამაშილება დეტალებში საუბარი, მაგრამ პირადად მე მიმაჩნია, რომ დღეს 2008 წელს საუბარი აუცილებელი არა საჯარო და რატო, იმიტომ რომ საფუძვხაროდ ქართული ოცნება ამას იყენებს ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ და არა შერიგებისათვის და არა იმისათვის, რომ ოსურთ აფხაზურ საზოგადოებებს რაღაცნაირად აუხსნას რა მოხდა 2008 წელს, იმიტომ რომ მითუმეტ დღეს საზოგადოებები უფრო შეშფოთებულები არიან, შეშნებულები არიან და მართა შეიძლება დღეს ლაპარაკი რაღაც მედიცინაში ანთებითი პროცესი როიწება რაღაც აღმოთყოფებს და ამ დროს უფრო ეფექტური არის მედიცინა ჩაერიოს და უფრო იოლად მოაგვაროს მაგალითად საავადმყოფობა დღეს ეს მომენტია მაგრამ საფრთხეს ამას არ ვაკეთებ და ნებისმიერი საუბარი 2008 წელზე დღეს არის აი წიში და პოლიტიკური გარჩევების დონეზე რჩება შენახშეთო შენისეთო როცა ამიტომ მე პირდად ჩართული არა ვარ პროცესებში და არ მინდა არც ერთი მხარის გაძლიერება 2008 წელს ბერი კითხები დარჩა, მაგრამ ჩემი აზრით უკვე ამის დრო აღარაა.
უკვე არა თუ ეხლა არა ამის დრო, უკვე აღარ ამის დრო, იმიტომ რომ ისტორია არსებითად ძირეულად იცვლება და თუ ოსებმა და აფხაზებმა შეგვახსენეს 2008 წელი, მე არ მგონია რომ ჩვენ ქართულ საზოგადოება მამაც უნდა ვილაპარაკოთ. დაახლოებით ისეთვე კონსენსუსი უნდა იყოს ჩვენთან, როგორც სიტყვაზე ზვიად გამსახურდიასთან გვაქვს და დაკავშირებით. უამრავ ადამიანს მეც მათ შორის გვაქვს უამრავ ძალიან დიდი მიუღებლობა და ძალიან ბევრი კითხვები, მაგრამ თუ მას ამ თემაზე საუბარი დაძაბულობას იწვევს საზოგადოებაში და იწვევს მეტ თქვია აგრესიას, ჯობია ეს თემა, ესე იგი, რაღაცნაირად გავატაროთ და სხვა ფორმით მიხედოთ ჩვენ დღევანდელ გამოწვევებს და უფრო პერიოდში ვილაპარაკოთ. დაახლოებით 2008 წელი წესით უნდა ვაქციოთ ასეთ მოვლენად, თუ ვიღაცას არ აწუხებს, ჩვენ არ უნდა ეს არ უნდა ვაფოთავ, არ უნდა ვილაპარაკოთ ამაზე. მე მოამრავი კითხვები მაქვს 2008 წელზე, ამიტომ ჩემი მხრიდან ამას აუბარით, ჩემი აზრით უფრო ესეთი უფრო სწორიცაა, რომ მე ვილაპარაკობდი ამაზე. ნებისმიერ შემთხვევაში 2008 წელს, რა თქმა უნდა, რუსული აგრესია იყო კაფიო და ცალსახა, რუსეთს უნდოდა ეს ომი და უცებ მიიღო ეს ომი. და უცებ გაიმარჯვა ომში, მაგრამ არა საქართველოზე. ჩემი ღმერთმანით, ჩემი ხედვით დღეს იმარჯვებს საქართველოზე 2008 წლის ომის შედეგების დღეს ხდება გადაფორმება. იმის ნაცვლად რომ ვიყვით თქვათ ხელმძღვანელობამ რომ არა ჩვენ არ დავმარცხებული ვართ, ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ დავმარცხდით. თუმცა ჩვენ მართლა დავმარცხდით, მაგრამ უნდა თქვათ რომ და ჩვენი გაჟღერება რომ არ დავმარცხებული ვართ, ეს არის სწორედ არ დამარცხების ერთ-ერთი მთავარი პოზიცია, როცა ძაღლი ყო შენი კუდესა და ეს კაფიო პოზიცია რაც ბავშვობიდან გვასწავლიან ვაჟებსაველად და რომ ეს აუცილებლად უნდა ითქვას, გაჟღერდეს, რომ ჩვენი ნება არ გატეხილა და ხმას ვარ ვიღებ და თუ ვიღებ ჯობია ხმა რა მოვიღოთ, იმიტომ რომ ეს არ თქმა უნდა სწორედ ვაძლიერებთ რუსულ ნარატივს, რომ ისინი რუსულ გაგებით სწორად მოიქცნენ საქართველოში 2008 წელს და ეხლა სწორად იქცევიან სწორედ უკრაინაში, იმიტომ რომ თუ ყველაფერი გაგაცავა, უკრაინა დამსგავსება საქართველოს, როგორც არის დღევანდელი. ამიტომ ჩვენი აქტიურობა ძალიან მნიშვნელოვანია დღეს, თუ გიდ ამ მიმართულებით. მოკლედ 2008 წელმა ჩაიარა და რუსეთმა მიიღო რაც უნდოდა, ინფორმით როგორც აწყობდა და უფრო იოლად შეუტია უკვე, იმას აქვია ყირიმს და ამ ფორმით, მაგრამ 2008 წელმა მე მგონი საბოლოო ჯამში გატეხა იგივე ნაცვლად მოძრაობის ავტორიტეტი საზოგადოებაში და მრავალ მიზეზებთან ერთად ჩემი ეს ხო წამყვანი მიზეზი მეც და ჩემი პარტიაც და მე ხაღარ ვარ ეს პარტიაში, ასე რომ ეს ლაპარაკობ წარსულში. ჩვენ კაფიოდ ყოველთვის საზოგადოებას ვახსენებთ 2008 წელს არსებულ პრობლემებს, რამაც არ ამარტო ჩვენ გამო, განაპირობა რა თქმა უნდა საზოგადოებისათვის მიუღებლობა ნაციონალური მოძრაობისა და ხელისუფლებაში მოდის ქართული ოცნება, რომელიც დღემდე ისევ და ისევ ამ ნარატივში ზის. ქართული ოცნება მარსებითად შეცვალა სიტუაცია, კოალიცია მითუმეტეს მეც ვიყავი ამ პოლიტიკის გამტარებელი, მე არაერთხელ ვაჟღერებდი რომ უნდა ვიყოთ ფრთხილად და ფრთხილად მოქმედებდეთ. აი ჩემთვის სამაგალითო არის დღევანდელი აზერბაიჯანის უფრობა და თურქეთის პოლიტიკა, რომ ფრთხილად იმოქმედეთ. ჩვენ ხშირად ლაპარაკობთ, ჩუმად ილაპარაკე, ანუ კი არ ილაპარაკე, კი არ გაჩუმდე, ჩუმად ილაპარაკე, ანუ უნდა ილაპარაკო ყოველ ჩუმად. ფრთხილად იმოძრავე, ჩუმად იმოძრავე, უნდა იმოძრავო აუცილებლად. პუნქტ ადამ პუნქტ ბემდე უნდა მიხვიდე, ოღონ ჩუმად უნდა მიხვიდე, არ ფრთხილად უნდა მიხვიდო. როცა ლაპარაკობთ, აქვია ფრთხილ პოლიტიკას, გულწოდ პოლიტიკა უნდა იყოს, ოღონ ფრთხილი და არა ისო პოლიტიკა არ იყოს საერთოდ. რა თქმა უნდა, ეს ამაში არის განსხვავება და ამიტომ პირადად მეწყებულობ ხოლმე შენიშვნებსაც, კითხვებსაც და კრიტიკასაც და ასევე საჭირო არის ამაზე მუდმივი საუბარი, რამდენად აუცილებელი ასეთი პოლიტიკის გატარება. მოკლედ 16 წელმა აჩვენა, რომ პირველი ვარიანტი ქართული ოცნების არ გაამართლა, იყო ძამბერი პოლიტიკოსი კოალიციაში, თამთა აღნიშნა პოლიტიკური პარტიების შემდეგ და უკვე მოხდა შიდა მიტყოდი გადატრიალება და მოხდა ის რომ უკვე დღევანდელი ვინ დღეს არის ქართულ ოცნებაში ეს ჯგუფი, ეს კობახიძე, მდინარაძე, ამ კატეგორიის ადამიანები რჩებიან. ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, მე თვითონ ვესწრებოდი ამას ყველაფერს უამრავი რამე, აქვია ციტირება შეუძლებელი, იმიტომ რომ ვერ დაამტკიცებ ამიტომ, მაგრამ ფაქტი იყო რომ მოხდა გუნდის შეცვლა და პოლიტიკის შეცვლა, იმიტომ რომ ამიტომ ამ ფონზე რუსეთთან პოლიტიკაც შეიცვალა მასში აქედან მოყოლებული, ვინაიდან და მე უშო ჩართული ვიყავ ამ პროცესებში, ხედავდი რამდენად შეიცვალა უკვე ფრთხილი პოლიტიკა ამ პოლიტიკაზე, რომელიც ოღონდ არაფერი არ გააკეთო და ეს რა თქმა უნდა არის დიდი განსხვავება. არ მინდა მე ყველაფერს ძალიან ეს თქვია ჩავრკმავდე, შემდეგ კითხვა არის რა მოლოდი ქონდა 12 წელს რუსეთთან ნორმად პოლიტიკის მიმართ და რა შედეგებით მივიღე დღეს. 12 წელს რა თქმა უნდა ჩემი ამოცანა იყო პირადად, რომ მე
და მე გაკუწეთ მივახწია მასაც კიდევაც და ციგნის დავწერე ანგარიშში საზოგადოების წინაშე რას ვაკეთებდი არის იყო რომ რუსეთთან პოლიტიკა კონფლიქტების მართულებით უნდა ყოფილიყო რაც შეიძლება მეტი კონტაქტები დაგვეყარება აფხაზულოს მხარეებთან და მე მგონი ამას მივახწიეთ მეტნაკლებად ეს გაჩერდა საერთოდ იმ დღესვე როგორც კი წამოვედით 16 წელს უცხო დამარცხდით არჩევნებში ის იმ დღესვე აღდგა ნაცულმოძრაობის ნარატივი რომ ჩვენი მტერი არის მხოლოდ რუსეთი და აფხაზებთან რუსეთთან ლაპარაკს აზრი არ აქვს და საფუძვლად ეს ქართულობამ ძალიან ბევრი რამე აიღო ნაცულმოძრაობიდან არ მარტო ეს სასამართლოები და ასე შემდეგ ადგილობრივი თვითმმართველობა მათ შორის კონფლიქტთან დამოკიდებულება მე მგონი რომ და დღემდე დაწუნებული ვარ რომ რაც უფრო მეტად დაველაპარაკებთ აფხაზებს უფრო მეტად ვიდრე ოსებს ოსები უფრო ჩაკეტილები არიან და უფრო ჩამოუყალიბებლებიც არიან რა უნდათ აფხაზებო კაფიოდიციან რა უნდათ შეიძლება როცა იცი რა უნდათ უფრო იულია მათთან საუბარი და თუ შეაცვლევინე პოზიციები მაგრამ თუ პოზიცი ადამიანს არ აქვს მას ვერაფერს შეაცვლევინებ აბდო აფხაზთა მუშაობა შეიძლება და აშკარად მათ არ უნდათ რუსეთი და ესენი არ არიან რუსები განსხვავებით დონბასელებისაგან განსხვავებით ყირიმელებისაგან რომლებიც არიან რუსული კულტურის რუსული ცივილიზაციის ჰომოგენური ნაწილი აფხაზები და ოსები კავკასიელები არიან ახლა ოსები შეიძლება გენეტიკურად რავის აფორმით კულტურულად სხვა ხალხთან წარმოადგენენ თავისი აზრით მაგრამ ინდოევროპელებს და შედეგავ თავისი მენტალობით და იდენტობით არიან კავკასიელები და არ და არა რუსები და არა სლავები და მათა მუშაობა შეიძლება საფუძვლად ჩვენ ეს შანსები გავუშვით, თუმცა ბოლომდე გაშვებული არაა. ამ ფონზე ვიმაჩნდა რომ მე მქონდა ბოლოდინები 12 წლიდან მოყოლებული რომ ჩვენ უნდა შეგვეცვალა ესა, ჩვენ ნაწილობრივ შევცვალეთ, მაგრამ არა ბოლომდე და საბოლოო ჯამში გავაძლიერეთ რუსული პოლიტიკა, ჩვენი არ და არ ლაპარაკით აფხაზურ და ოსურ მხარეებთან. აქ ემატება ასევე რელიგიური ფაქტორიც, მე ვიტყოდი, საფუძვლად როგორც ჩანს საქართველოში მაინც არის რუსული პოლიტიკის ნაწილია რომ მუდი პრობლემები იყო საქართველოში და ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი დღეს არის მაგალითად ის მართლმადიდებლობის ისლამის უკუღმართი დაპირისპირება რაც აბსოლუტურად არ შედის საქართველოს ინტერესებში არ შედიოდეს მაგრამ მუდმივად ცალკე საფეთქებები აქვს ხო მანიში ფუკნარში მანამდე კიდევ უამრავ ადგილებში და მე ჩართული ვიყავი აშკარად ხელოვნურად ჩანდა ყველაფერი ესა და რა თქმა უნდა აქ ეკლესიის როლი საკმაოდ სამწუხაროდ საკმაოდ გავლენიანია და თუ ჩავთვლით და თუ დავწუნდებით და თუ შევთანხმდებით რომ ეკლესია მიმმული არის რუსეთზე და ჩანს ყველა ფორმებით იგივე უკრაინის ეკლესიასთან დამოკიდებულებაში ავტოკეფალია და ყველაფერი თუ ჩვენ აშკარად გვაწყობდა უკრაინა ეხლაც გვაწყობთ ეხლა ამის დრო არ არის თუმცა ეხლაც რატომაც არა მაგრამ როცა იყო უკრაინის ავტოკეფალიაზე საუბარი მაშინ რა თქმა უნდა საქართველოს პირველ რიგში უნდა ყოფილიყო ხო დღეს პირველ რიგში უნდა იყოს საქართველოს ჩვენ ვარ დაზარალებულები როგორც ისტორიულად და ეგზისტენციალურად ეკლესიის ხრი და ოდესღაც და დღეს ჩვენ შეგვეძლო აღუდგინე საქართველოსამართლიანობა უკრაინა გვეღიარებინა ეკლესია ავტოკეფალურად ისე სხვა თემებში და მათ შორის შიდა რელიგიურ თქვათ ასე კონტექსში სადაც ჩემი აზრით მე ვხედავ რომ მართლმადიდებლური ეკლესია საკმაოდ დიდი გავლენები აქვს რეგიონში ადგილებზე სადაც სხვადასხვა ჯგუფები არიან თემები არიან მუსლიმური თუ ქრისტიანული თემები და ამ ფონზე რა თქმა უნდა მე ვხედავ სერიოზულ ყოველს ამიტომ აქაც ჩანს რუსული პოლიტიკა და მისი საფუძვლად მისი გათვალისწინება არამდენად პოლიტიკის მიდევნება, არამედ გათვალისწინება, რომ აი ესე ჯობია და ამას წინათ გორი ერთ-ერთი, ესა ქვია, ეპისკოპოსი გამოვიდა, ხო, გურიის, თუ რომელი ვინ იყო ესა რომ საშინელი სიტყვები იყო, ხო, აჭარაშია, ხო. და მე აკადემიაში დავთავრებული, ყველა ჩემი ჯგუფელები, სხვა სახელები ჰქონდა და მე როცა ეკუთხნენ, სხვა სახელები დაერქვეს და ამიტომ მე ვახოლმე, ჩემი ჯგუფელია მაგით. ხო და ესა ქვია, სამართლის რაღაცებს ამბობენ და ესა რა ქვია, ნუ საშინელება რა თქმა უნდა, ესეთი რაღაც გაუგონარია, რომ რაღაც წინასწარმეტყველება არისო, ხო, რუსეთი. ხო, აბსურდის აბსურდი, აი ხაც არ ვიცი მე როგორ შეიძლება არ არსებობს უარყოფითი სიტყვა, რომ შეაფასო ესეთი გამოსვლა და ეს განწყობა ახსენ შეიძლება არ ასეთი რადიკალური ფორმა, მაგრამ ეკლესიაში არსებობს საფუძვლად. არა ყველაში ნამდვილად ამ თავმოჩები გითხრათ, რომ საბდილოების 60% არ არის, არ ფიქრობს ესე, მაგრამ 40% აქტიურია და ამ მიმართულებით რაღაც გარკვეული ფრთხილები და გავლენები აქვს. აქაც რა თქმა უნდა რუსული პოლიტიკა ძალიან ესე თქვია
გავლენა და ამიტომ ვიდრე არ ჩატარდება რაღაც გაკუთვლებები ეკლესიაში, რომ მანამდე რა თქმა უნდა საფწოხარო დესოს მოსალოდნელი ესეთი პოზიციები. ასე ეკლესიასთან ჩვენ ეკლესიის ჩვენ შეიძლება აფხაზეთზე ქონდეს გასვლები, იმიტომ იქაც არსებობს რაღაც გარკვეული ესე რა ქვია, მოვლენები, უკვე მეკვენ დრო მოუწურია რა. კი ბატონო, დღესასაფრთხეებია, ყველა მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ეს საკითხები, დღესასაფრთხეებია რუსეთიდან. ყველა საფრთხე არის ის, რომ რუსეთი დღეს სუსტდება, აშკარად ეს სლავური სამყარო, რომელიც გადაარჩინა საბჭოთა კავშირი, მოგესწრებათ რუსეთის იმპერია ორჯერ ერთხელ გადარჩა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, ცარიზმის შემდეგ საბჭოთა კავშირი შეიქმნა ბოლშევიკური იმპერია სტალინის ხელმძღვანელობით, ლენინმა ვერაფერი მოასწრო, ლენინი კარპოშვაში არ იყო და უკვე სტალინის მიერ მიღწეულმა იმპერია, სტალინის მოკვლა რომ ბედნიერი იყო, რომ ამ დიდი იმპერია დატოვა, მერე მოხდა მისი რღვევა, ნგრევა, გარკვეულწილა და საბოლოო ჯამში 91 წელს ამ იმპერიის ჩამოშლა და ეს ჩამოშლა ამ ჩამოშლიდან ამოიზარდა ახალი იმპერიული წარმონაქმნი, ძალიან სუსტი და უდღეური, როგორც არის დსთ დამოუკიდებელ სახელმწიფოთა ქვია თანამეგობრობა, მაგრამ ეს შექმნა სავებმა, ბელორუსიის, უკრაინისა და რუსეთის ერთობამ, ამ ბელოვეჟის წრეში ამ სამ პრეზიდენტმა მოაწერეს ხელი 6 დეკემბერს, 8 დეკემბერს 10-ი, ხო, 91 წელს და 28 დეკემბერს უკვე გორბაჩოვმა გამოაცხადა საბჭოთა კავშირის გაუქმება და სლავური სამყარომ გადაარჩინა რუსული იმპერიის რაღაცა მომენტები და მე როგორც უცა ელცინის მოუწია წასვლა შაშკაცინა ეს იყო შიდა გადატრიალება უშრობის და ვიღაც პუტინი მოდის ხელმწიფოს არავინ არ იცოს ვინა ეს პუტინი 99 წლის ბოლო მიწურულდება ეს ყველაფერი ამ ფონზე ეს კონსერვატული ძალა რომელიც მოდის მე შეხერდება და უკვე აი დღეს უკვე ხედავთ გუშინდელი გამოსვლაში პუტინის საშელ გამოსვლაში მანამდე კიდევ უარესი და უარეს გამოსვლებში ხედავთ როგორ წიფდებოდა ეს პუტინიზმი რომ გადასარჩენია რაღაც რუსული იდეა რუსული სამყარო და ამ ფონზე პუტინის ხელში ენგრევა ის რაც გადასცა მას ელცინმა სლავური კავშირის კი აღარ არსებობს უკვე და ეს ახლა ყველაზე ტკივნეული გამოწვევა თუ უკრაინა და ბელორუსია არის და თუ საქართველო არის მხოლოდ კონსტრუქციის ნაწილი რუსეთის იმპერიისა უკრაინა და ბელორუსია არის ორგანული ნაწილი მათგარეშე რუსეთი როგორც ესეთი რუსული იდენტობა არ არსებობს რუსული სახელმწიფოებრის წარმოქმნა არ არსებობს ასე სასწავლიან და ასე სწავლობენ თვითონ ეს არის მართავში მოხარშულეს რაღაცა იმპერიული კონცეფცია და ამ ფონზე რა თქმა უნდა ეს გააფთრება რუსეთისა არის საკმაოდ ახსნადი თუმცა არა გამართლებული მაგრამ ახსნა შეიძლება მოუძებნო ამას როგორც გიტლერის ცხოვრებაში შეიძლებოდა ახსნის აგეხსნა რატო იქცეოდა ბოთ ოცახსნი ამა თუ იმ ფენომენს შეგვიძლია მასთან ბძოლად თანამშრომლობაც რაღაც გარკვეულწილად მოთოკვაც თუ რაღაცნაირად თავის დაცვა და ასე შემდეგ რა სამწუხაროდ ეს აშკარად ჩანს რომ პუტინი ანგრევს იმასაც რაც კი შერჩა ამ რუსულ იმპერიას და ეს არის რა თქმა უნდა ყველა სერიოზული გამოწვევა და ამ ფონზე მე მგონი რომ საქართველოს შანსები მაინც აქვს იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ რუსები ჩვენ არ ვართ სლავები ჩვენთან არ ცხოვრობენ სლავები რეალურად რომ შეიძლება პრობლემა შეუკრა საქართველოს როგორც ყირიმი და როგორც დონბასის მოსახლეობა ჩვენი პრობლემა ეს აფხაზები და ოსები ისინი მათ სულ სხვა პრობლემები აქვს და არა რუსეთთან არა კულტურული ცივილიზაციური მაქვს არამედ საქართველოსთან გამომდინარე ბმები აქვს თუ საქართველო გახდება დემოკრატიული გახდება მიმზიდველი საინტერესო დარწმუნებული ვარ რომ ამ ხალხებს დარწმუნებული ვიცი კიდევაც აქვს ზოგი კიდევ უფრო აფხაზებზე თავამაჩებლები ვილაპარაკო ამ ხალხებში გაჩნდება ინტერესი ასეთი აგრესიული რუსეთის ფონზე საქართველოს მიმართ რაღაც გაიზარდოს რაღაც გარკვეული დამოკიდებულება მე და ჩემ მეგობრებმა გუშინ გამოქვეყნდა გონი წერილი სადაც მიმართათ ხელისუფლებას საკუთრო კორექტულები იყვნენ აფხაზებთან და აუცილებელ მიმართებაში ამ ფორმით. ანუ აშკარად ამ ფონზე რუსეთი რა თქმა უნდა შეეცდება საქართველოს მაინც არ დაკარგოს. ჩემი ღმართმელი თუ მარცხდება უკრაინაში აშკარად ვერ გათვალა თავისი რესურსები, დიდხანს ემზოდებოდა და სამ დღეში ჩაუვარდა თავის სტრატეგია ამ დიდი ხნის მომზადებისა, არ ეგონა ასე წინააღმდეგობას თუ გაუწევდა უკრაინელი ხალხი, არ ეგონა თუ დასავლეთი ასე დაიცავდა უკრაინას და ასე შეუტევდა რუსეთს და ამ ფონზე ჩვენი დუმილი არ არის მხოლოდ ჩემი აზრით სიფრთხილის ნიშანი და თუკეთშიშის ნიშანი. მე მგონი სტრატეგიული დუმილია. ო სტრატეგიული დუმილი არა საქართველოს ასარგებლოდ, არამედ სტრატეგიული დუმილი რუსეთის ასარგებლოდ. ის რომ ყოველდღე ჯიუტად ამბობენ რომ ჩვენ არ უერთდებით სანქციებს, ეს
გამოუგნებლად უცნაური რამაა, იმიტომ რომ არა საჭირო რომ ყოველდღე ამაზე თქვა, ერთხელ ხო თქვი საკმარისია. ა ვიღაცა საკაცას აგონებს, რა თქმა უნდა ამ ფონზე ძალიან მიმაჩნია რომ მე მაინც დაწუნებული ვარ რომ უკრაინის გამარჯვების შემთხვევაში დასავლეთ საქართველოს არ მიატოვებს და საქართველო მაინც იქნება მის დღის წესრიგში, მაგრამ თუ ჩვენ წინააღმდეგობა გაუწიეთ და თუ ჩვენ არაფრით არ მოვიდომეთ დასავლეთის დღის წესრიგში მოხვედრა და როცა სანქციების ამუშავებაზე დაიწყება ლაპარაკი ან მოხსნაზე როცა მშვიდობას ხელი მოეწერება, იმედია ორ საპირაში მაქსიმუმ რაღაცა დოკუმენტს ხელი მოეწერება, დიდხანსაც ვერ გაგრძელდება ეს საშინელი ხოცვაჟლე თქვა. ამ ფონზე ორ საპირაში თუ უფრო ადრე არა, თუ ხვალვე არა, სიტყვა ხვალ არ მოგონია, მაგრამ აი სამი კვირის პარკლებში უნდა ხელი მოეწეროს, ამის შემდეგ დაიწყება ამ სანქციებით манипуლირება, ან მომატება, ან დაკლება. ამ ფონზე საუბარი იქნება ხოთ უკრაინაზე. და რატო არ უნდა იყოს საუბარი საქართველოზეც? რატო უნდა შემოითხოვოთ ჩვენ მოითხოვოთ რომ საქართველოს დააყენოს საკითხი რომ რუსეთთან სანქციების გამოყენება ეს უნდა იყოს ჩართული დღის წესრიგში და უნდა გაიყვანოს ჯარები რომელიც ხელი მოაწერა ხელი მოწერილი აქვს მაგ დოკუმენტზე განსხვავებით მონდავეთისაგან ეხლა რაღაცას ხელს მოაწერს უბრალოდ შეასრულოს ან არ შეასრულებს და რატო შეიძლება აი ამ კონტექსში მუდმივად იყოს ჩატერილი ჩვენთან ელჩი ამერიკის ელჩი ამაზე ლაპარაკობს ჩვენ არ ვლაპარაკობთ ამაზე ესე იგი ამერიკა მზადაა დღის წესრიგში ჩართოს ეს საკითხები იმიტომ რომ ეს დეგნანმა არაერთხელ როჯი განაცხადა რომ საქართველო არ ოკუპირებული და რუსეთ ჯარები უნდა გაიყვანოს. ჩვენ რატო არ ვამბობთ ამას არმესთვის? ამას ვამბობთ დღედაღამ, ყოველთვის ვამბობთ. ეს ხელისუფლებას ამბობდა ამას. ოღონდ ბოლო პერიოდში აღარ ამბობს. ამიტომ მე მიმაჩნია რომ ამ მიმართულებით საჭირო არის მეტი შრომა და თუ არა და თუ ჩვენ ხმა ვამთავრებ თუ ჩვენ არ მოვათავსეთ დღის წესრიგში ჩვენი ეს სამართლებრივი ლეგიტიმური და გარდაუვალი პირობა, იმიტომ რომ ეს რუსეთს ხელმოწერილი აქვს, მაშინ თქვა უნდა თქვას, რომ ხელი არ მომიწერი, რაღაც უნდა რაღაცნაირად თავიმართლოს. თუ ჩვენ ვერ მოახერხეთ, მე არ გამოვრიცხავ რუსეთ უკრაინა წინ წავიდეს რაღაცებში და ჩვენ მინდა რომ არ ხმას არ ვიღებდით, შეიძლება ცოფლებ დაგტობოს, იმიტომ გითხრას რომ თქვენ ხმარ მოგიღია და ჩვენ ახლა ჩვენ თავი იყო ცეცხლის შეწყვეტა და უკრაინაში რაღაც გარკვეული სიტუაციის შეცვლა და ჩვენ შევცვალეთ, თქვენ აქ არიყავით და დიდი ბოდიში თქვენ შემდეგ სერიაში მიიღოთ მონაწილეობა და აღჭირდება რაღაცა იყოს. დიდი ბოდიში დრო წავიღე ბევრი. დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში დავიწყებ აი წინა დასმული შეკითხვიდან, იმიტომ რომ ეს კითხვები არ მინახე სამწუხარო და ანუ ესეთი შეკითხვა იყო თავში დასმული, რომ ანუ რატო აკეთებს ამას ხელისუფლება, თქვა გამოუცდელობის გამო მოსდის თუ რაღაც კურსის ცვლებასთან გვაქვს საქმე. მე მგონი ორივე და მე ხალხ ადვესტრები დავასაბუთო უბრალოდ დავიწყებ ცოტა ისტორიული ექსკურსიდან თუ საიდან მოვდივართ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენ ისეთ რომ საბჭოთა კავშირის ხვევის შემდეგ, ნუ როცა ყველა ყოფილი საბჭოთა რესპუბლიკა გახდა დამოუკიდებელი, ნუ საქართველო ისევე როგორც ბევრი სხვა, ნუ თუ არ ჩავთვლით თქვათ უკრაინას და ბელორუს, რომლებიც გახდნენ მანამდე იცით თქვენ რომ გაეროს წევრები და აქედან გამომდინარე მათ დარჩათ გარკვეული რაღაც დიპლომატიური რაღაც გამოცდილების მქონე ხალხი და ეს ორი აქედან გამომდინარე ამ ორ რესპუბლიკას ჰქონდა სულ სხვა საწყისი, დანარჩენ ქვეყნებს პრინციპში ნულიდან მოუწია თითქმის საგარეო პოლიტიკური ასე ვთქვათ ინსტიტუტების შექმნა. Ну მათ შორის იყო საქართველო და მე მახსოვს აი თქვენი ხნის ვიყავი დაახლოებით და რაღაც ახალგაზრდა პოლიტიკოსთა ასოციაცია ჰქონდა და რაღაც აი საგარეო საქმეთა სამინისტრო პირველი შენობა იყო, აი ხლა არემონტებენ მარჯანიშვილზე რაღაც თურქული ისინი რო რაღაც თეატრის გვერდით ზუსტად აი ეს დაუმთავრებელი ის რო არის ხო რა აი იქ იყო პირველი ოფისი და ნუ ჩვენ გვაინტერესებდა ახალგაზრდებს იმიტომ ახალი დამოუკიდებლობა მოპოვებული ის იყო და მივედი და გვაინტერესებდა რომ აი როგორი იყო საგარეო როგორი იქნებოდა ვინ იყო შეგნით და თელი ამები და ნუ რომ მივედი დახვდა სამი ადამიანი ერთი იყო თედო ჯაფარიძე მეორე გიგა ბურდული რომელიც გარდაიცვალა და მესამე იყო მესამე დამავიწყდა ვინ იყო ზურაბაშიძე აღარ მახსოვს მაგრამ მესამე სულ სამი ადამიანი იყო მოწესე თელი საგარეო საქმეთა სამინისტრო რო იცოდეთ აი სათქად პირველი თვეების განმავლობაში ანუ ამას იმ რატო გეუბნებით რომ უბრალოდ რო იცოდეთ საიდან დაიწყეთ და საიდან ისა ну რა თქმა უნდა ხო ვიღაცამ შეიძლება იფიქროს რომ ну როგორ არ ყავდა მაგალითად ედვარდ შევარდნაძე ხო ედვარდ შევარდნაძე ხა თქვენ იცით რომ არისო ხო დიპლომატი კარიერული ის უბრალოდ ასე ვთქვათ მოხდა აი ამ პოლიტიკურ ხო ნომენკლატურიდან გადავიდა ასე ვთქვათ დიპლომატიაში სადაც ხოლმე არც ცუდად მოღვაწეობდა ხო და ну რა თქმა უნდა იყვნენ ქართველი ვთქვათ დიპლომატები რაღაც ერთეული ვთქვათ ჩიკვაიძე შემდეგ რომელიც შემდეგ მინისტრი გახდა კიდევ ვიღაცა მაგრამ ესენი ამინც არ ხნიდნენ ალექსიძე კი ბატონო
კი, მაგრამ ნუ ჩვენ არ ქონდა, ანუ ყველაზე მთავარი პრობლემა რაც იყო, რომ ფაქტიურად საგარეო პოლიტიკური ასე თქვა, ინსტიტუტები, აზროვნება, კონცეფციები არ ქონდა და ნუ შემდეგ ჩვენ გვახსოვს როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, რომ ქვეყანას ფაქტიურად არ ყავდა გამოცდილი კადრები, ბიუროკრატია, რომელსაც მნიშვნელოვანი როლი უნდა ეთამაშა საგარეო პოლიტიკას, ნუ არა მარტო საგარეო პოლიტიკას, ხოლო ზოგადად ქვეყნის განვითარებაში. და აი ამ პერიოდში გვახსოვს ეს 90-იანი წლები, ეს იყო დაკარგული წლები გეოპოლიტიკის თვალსაზრისით, იმიტომ რომ არა მარტო საქართველოს, არამედ მთლიანად სამხრეთ კავკასიისთვის და ჩვენ გავუსვით შესაძლებლობა, რომელიც შესაძლებლობის ფანჯარაზე დღეს ვისაუბრებ და ეს პირველი შესაძლებლობების ფანჯარა იყო, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიღვა, რუსეთი იყო სუსტი და კავკასია, სამხრეთ კავკასია ეს ასე ვთქვათ გაფანტა მთლიანობაში ჩვენი თამადობით, განსხვავებით მაგალითად მეორე პოსტსაბჭოთა რეგიონიდან, რომელიც ბალტიისპირეთის ქვეყნების სახით, რომელსაც გამოიყენეს ეს და ეხლა ხედავთ ჩვენ ისინი სად არიან და ჩვენ სად ვართ. არო საწესი წერტილი ორივეს ჰქონდა თანაბარი, მაგრამ ნუ ჩვენი უჯგუფობით და ნაკლებად ასე ვთქვათ სტრატეგიული ხედვებით იქ ვართ, სადაც ვართ. შემდეგ გვახსოვს ჩვენ რა გამსახურდი ეს პერიოდი. ძალიან მოკლედ მინდა უბრალოდ გითხრათ, რომ გამსახურდი ეს პერიოდი საგარეო პოლიტიკა, ხო? Ну, ახლა იმდენი ხანი არ ყოფილა ეს ადამიანი, თქვათ, ხელისუფლების მმართველობაში, რომ თქვათ, რაღაც ახალი საგარეო პოლიტიკური კონცეფცია შეექმნათ, ან რაღაც. ერთადერთი, რაზეც ისაუბრობდა, ეს იყო ეგრეთ წოდებული კავკასიური სახლის შესახებ იდეა, რომელიც ცოტა ესეთი ბუნდოვანი იყო, ნუ არის ბუნებრივია, ბოლომდე ვერც განახორციელდა, ეს არც იყო დაწერილი სახით, უბრალოდ მისი, ასე ვთქვათ, მისი და მისი პარტიის რაღაც ხედვას უფრო გავდა, რომელიც ძირითადად აზრი უნდა იყო ის, რომ ნუ ჩრდილოეთი და სამხრეთ კავკასია ერთია და აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ შექმნათ ახალი რეგიონი კავკასია, ნუ რაც რა თქმა უნდა ბუნებრივია, რომ რუსეთს დიდად არ მოეწონებოდა. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ მთლიანობაში მას არ ქონია საგარეო პოლიტიკური კონცეფციის განვითარების საშუალება, ნუ ეს პერიოდი ფაქტიურად, ნუ დიდი რაღაც ღრმა კვალი ვერ მოახდინა საგარეო პოლიტიკას. შემდეგ იწყება შევარდნაძის პერიოდი, ნუ ახლა აღარ მოყვები გადატრიალების პერიოდში რა საგარეო პოლიტიკა გვექნებოდა და ნუ შევარდნაძის მოსვლის შემდეგ იწყება ეგრეთ წოდებული დაბალანსების პოლიტიკა, ხო? როდესაც შევარდნაძე ცდილობს მოსკოვიდან ჩამოსული ადამიანი ცდილობს თავიდან, ესე იგი, რა ვიცი, ყველა პირობა შექმნა იმისათვის, რომ თქვა დაეშო შმინებინა რუსეთი, გახსოვთ, რომ საქართველოს არ იყო დსთ-ის წევრი და გახდა დსთ-ის წევრი, მას იმედი ჰქონდა, რომ ამის შემდეგ რუსეთი მეტნაკლებად დაშო შმინდებოდა, ნუ შემდეგ იყო ესეთი პერიოდი, რომ საქართველოს პარლამენტმა, ასე თქვა, რუსეთმა საქართველოს მოილაპარაკეს და მეგობრობის შესახებ ხელშეკრულება უნდა დაედოთ, საქართველოს პარლამენტმა ეს როგორც მახსოვს დაამტკიცა, მაგრამ რუსეთის დუმა მას არ დაამტკიცა. სიმართლე გითხრა, ეს იყო ძალიან გაუგებარი სიტუაცია და ამას აქვს იმპლიკაცია დღესაც, იმიტომ რომ ну სიმართლე გითხრა, მე მას მე დღემდე არ მესმის, რატო თქვა უარმა მაშინ, რატო თქვა რუსეთმა უარმა მაშინ, იმიტომ რომ ფაქტიურად 25 წლით იყო, ხო, მე მგონი რაღაც საქართველოს მზად იყო სამხედრო ბაზების ესე გაიგზელებინა რუსეთის, ყველაფერზე თანხმდებოდა, უბრალოდ ერთი პირობა იყო, რომ რუსეთი უნდა დახმარებოდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაში. ну სიმართლე გითხრა, მე ლოგიკას დღემდე ვერ ვხვდები რუსეთის ხელმძღვანელობის, იმიტომ რომ მეტი რა უნდა გააკეთებინა საქართველოს, ხო? არ ვიცი, ახლა კრასნოდარის ხარესავი ხوار შეუერთებოდა, ხო, რაღაცა და ну მეტი და ამის შემდეგ უკვე თვითონ შევარნაძეს მიხვდა, რომ რეალურად ეს არაფერის გამკეთებელი რუსეთი არ იყო. ამ დროს გახსოვთ, რომ დაიწყო რაღაც გეოპოლიტიკური პროექტები, აზერბაიჯანის ნავთობი, მთელი ამბები დასავლეთ დაინტერესა და მანაც დაიწყო ეს დაბალანსების პოლიტიკა, ხო, მეორე მხარეს უკვე ნატოზე საუბარი და თქვენ გახსოვთ, რომ პირველი პოლიტიკოსი, რომელზეც დაიწყო ნატოს კარის დაკოკუნებაზე, ეს იყო შევარნაძე, ყველას გონია, რომ სააკაშვილია. და ну ამ დაბალანსების პოლიტიკამ, ну, რა ვიცი, მეტნაკლებად რო თქვა შეიძლება თავისი როლი შეასრულა იმ პერიოდში, მაგრამ ну ბოლოს უკვე ასე თქვა, ну, მასაც გარკვეული პრობლემები ჰქონდა, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ რამ მდგომარეობაში ატარებდა ის ამ საგარეო პოლიტიკას და ну, ასევე გვახსოვს, რომ ეს იყო ისეთი პერიოდი, როდესაც საქართველოს იმდენად, ანუ ჩვენ არ ვიყავით, ხო, არც ერთი ორგანიზაციის წევრი და იმდენად გახარებულები იყვნენ, რომ ყველა ორგანიზაცია შევდიოდი, რაც კი არსებობდა და ამ დროს არავინ არ ფიქრობდა ქვეყანას არ ქონდა გადასახადი, ფული არ ქონდა გადასახადი, მაგალითად გაეროში იმაში და ერთ რამდენჯერმე იყო პერიოდი ჩემი სტუდენტობის დროს, რომ შეუჩერე საქართველოს, იმიტომ რომ გადასახადს ვერ ეხლი და მათ შორის შევდიოდი პენ კლუბში, რა ვიცი, რაც კი არსებობდა, უბრალოდ აი რაღაცა და უბრალოდ მე ვერ ეხლი ამ გადასახადს და ეს პერიოდი არის და აი ეს ამ პერიოდში ხდებოდა შევარნაძე. ну შემდეგ გვახსოვს ახლა თქვათ ვარდების რევოლუციის შემდეგ აშკარად იცვლება საგარეო პოლიტიკა, უფრო დასავლეთისკენ არის ასე თქვათ მიდრეკილი და ну თქვენ გახსოვთ ცდელობები, ხო, რაღაცნაირად, რომ ნატოში თქვათ გაწევრიანების და ну როგორ დამთავრდა ამას არ მოგიყვებით, მაგრამ აქ უკვე ასე თქვათ სხვა ტიპის საგარეო პოლიტიკა იყო, რომელიც უკვე რუსეთის ასე თქვათ რაღაც
რუსეთის დაშოშმინებაზე აშკარად არის, ხო, მიმართული და მთლიანად იყო საქართველოს ვესტერნიზაციაზე, ნუ ამას მოყვა თქვენ გახსო რეფორმები პირველ ხანებში, რომელმაც საკმაოდ დიდი თქვათ წვლილი შეიტანა, მაგრამ საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით ამ პერიოდში მიუხედავად იმისა, რომ წინა თქვათ წლებთან შედარებით იყო სერიოზული წარმატებები, იმიტომ რომ აქ მოვიდა ახალი ტიპის ასე თქვათ ელიტა, მათაც ჰქონდა სერიოზული ჩავარდნები. ერთ-ერთი სერიოზული ჩავარდნა ის იყო, რომ სააკაშვილის ადმინისტრაციამ ვერ მოახერხა საერთო ენის გამონახა ევროპულ ელიტასთან. ანუ იმდენად უცხო იყო მათთვის ევროპული ელიტა, რომ ну, თავიდან თქვა იყო ესეთი გათვლები, რომ თავიდან სააკაშვილის ხელისუფლება ფიქრობდა, რომ საფრანგეთი უნდა გამხდარიყო ჩვენი ასე თქვა სული ხო გასოთ სიმღერა რო სულ რო ვეძებთ ვიღაცას. აი, ну, ყველა ერთს აქვს თავისი რაღაცა ფარველი, ხო? მაგალითად, მოლდოველებს ეხმარება რუმინეთი. რუმინელებს ეხმარებოდა საფრანგეთი ევროკავშირში რო გაწევრიანებულიყო. დღესაც არ იქნებოდა რო რუმინეთი ალბათ გაწევრიანებული, საფრანგეთს რო არ მოენდომებინა და ну, ჩვენც ვიღაცაზე უნდა გაგვეკეთებინა. თავიდან იყო საფრანგეთი, ну, ისტორიული წარსულების გამო, მაგრამ ეს არ გამოთა. შემდეგ გაკეთა მე როგორც მახსოვს, ასე თქვა აქცენტი გერმანიაზე, აქაც ვერაფერი ვერ გახდა. Ну, პიროვნული ფაქტორებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ეს მერკაც ესე რომ უთათუნებ, მე მგონი თავიდანვე უნდა მიხვდე, რომ ეს დიდა და მას არ უნდა ისიამოს, მაგრამ მარტო პიროვნული ფაქტორები არისო, ჩვენ უბრალოდ დღემდე გვაქვს სერიოზული ჩავარდნა ევროპული პოლიტიკის თვალსაზრისით და უბრალოდ განსაკუთრებით უნდა ვთქვა, რომ სააკაშვილის დროინდელი ხელისუფლების, ასე ვთქვათ, საგარეო პოლიტიკური ელიტა ძალიან კარგად იცნობს ამერიკას და მათ სერიოზული გარღვევა მოახდინეს ამერიკასთან ურთიერთობებში, მაგრამ პრობლემა ის იყო, რომ ჩვენ ყველა ეს როგორ ვთქვა, კვერცხი ჩავდეთ ერთ კალათაში და ჩვენ ფიქრობდით იმ პერიოდში, ჩვენ რა, ну, ხელისუფლება ფიქრობდა, რომ ესე იგი საკმარისი იყო, რომ თუ შეერთებული შტატები ჩვენ მხარეს იქნებოდა, აუცილებლად ჩვენ ესე იგი ის მოახერხებდა დაეწყონებინა დანარჩენი პარტნიორები, თქვათ, ნატოში მივეღეთ. Ну, ჩვენ გვახსოვს როგორ დამთავრდა ეს ყველაფერი, რომ ეს იყო სერიოზული მისკომუნიკაცია და ну, გვახსოვს ბუქარესტის სამიტზე რა მოხდა. დღესაც ეს პრობლემა გვაქვს, ოღონდ ეხლა მინდა გადავიდე პირდაპირ ამ ჩვენ საკითხზე. ქართული ოცნების ხელისუფლება როგორც კი მოვიდა 2012-დან თავიდანვე თქვა, ხო, ბიძინა ივანიშვილმა, ну, რამდენიმე მოდელი მიგვანიშნა სომხეთში ვიზიტის დროს, რომ აი რა კარგი საგარეო პოლიტიკა აქვს სომხეთსო. მე ასევე თავიდანვე თქვა, რომ ესე იგი საქართველოს არ უნდა იყოს საჯილდო ქვა დასავლეთსა და ასე თქვათ რუსეთს შორისო. თითქოს თეორიულად თქვა, ცუდი ამაში არაფერი არ არის, მაგრამ თავიდანვე ეტყობოდა, რომ ეს იყო სხვა ტიპის ასე თქვათ პოლიტიკური ძალები, რომლებსაც ჰქონდა თავიდანვე ასე თქვათ აღებული ეს კურსი, რომ მათ უნდა ქონოდათ განსხვავებული პოლიტიკა მათ შორის რუსეთთან და მიმართებაში უფრო დაბალანსებისკენ და ეს არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ ამ ხელისუფლების ძალიან ბევრი წარმომადგენელი სხვადასხვა ის რა ქვია შევარდნაძის ხელისუფლების დროსაც იყვნენ ასე თქვათ სხვადასხვა თანამდებობაზე, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ იქ ეს ქართული ოცნება სხვადასხვა პერიოდებად იყოფა, ხო, აი როგორც ვისაუბრეთ პირველი ქართული ოცნება, მეორე ქართული ოცნება და შემდეგ არ ვიცი, მე მგონი მესამეა, ხო, ეხლა უკვე არ ვიცი და ანუ აქედან გამომდინარე, აი ძირითადად ყველაზე ცუდი პრობლემა, ცუდი თქვათ, რაც არის, რომ ამ საგარეო პოლიტიკურ ელიტას, არ ვიცი თუ რა დავარქვა ამას, მოკლედ არ აქვს ისეთი გამოცდილება საგარეო პოლიტიკაში, როგორც თქვა სააკაშვილის ხელისუფლებას. ჩვენ სააკაშვილის ხელისუფლება შეიძლება გავაკრიტიკოთ ბევრ რაღაცაზე, მათ შორის ადამიანური დემოკრატიასთან დაკავშირებით ბევრ რაღაცაზე, მაგრამ საგარეო პოლიტიკა იყო ერთადერთი, სადაც მათ ჰქონდათ სერიოზული წარმატებები. კიდე ამბობ გარდა თქვა ევროპასთან და კიდე სხვა საკითხებთან დაკავშირებით. და რაც შეეხება ქართულ ოცნებას, აქ გვაქვს სერიოზული თქვა პრობლემები, იმიტომ რომ ამ ხალხს არ აქვს გამოცდილება საგარეო პოლიტიკური, იმიტომ რომ ну ზოგადად ვიცით ხო როგორ ინიშნება საერთოდ ხალხი, კაციშვილი არ იცის მაგალითად როგორ გახდა მაგალითად გვარი დამავიდა ის კაცი რო იყო რაღაც სტაჟიორებით რო იყო მოკლედ არ გვახსოვს ბახტაძე მაგალითად გახსოვთ მაგალითად ბახტაძე აი როგორ დაინიშნა რის მიხედვით პოლიტიკოსი იყო ну ზოგადად თქვენ ისე რომ ქართულ ოცნებას აქვს სერიოზული პრობლემა თვითონ პარტია ქართული ოცნება არაფერს არ ნიშნავს. ანუ პარტიის მიზანი რა არის, ხო? ის უნდა იყოს რაღაც სამჭედლო კადრების, ხო? თუ არა და პარტიას რა აზრი აქვს. თქვენ დამისახელეთ მე აი ქართული ოცნების პარტიი და პარტიაში გაზდილი, ხო? ეხა უკვე 10 წელიწადია, ხო? არიან. იქიდან წამოსული თქვენ პოლიტიკოსი, რომელიც გახდა, თქვა საერთო ეროვნული პოლიტიკოსი, ან არ ვიცი დეპუტატი, ან ვიღაცა, ძირითადად მოყავთ ხალხი, ну, ვიცი საიდანაც ხო, ვიღაცის ანტურაჟიდან და ან ძირითადად ისეთი ხალხი, რომელიც ბიუროკრატიაში მუშაობდა მანამდე, ხო? და ეს სერიოზულ დახსასვენს მათ შორის, ну, რაზე უნდა ვილაპარაკოთ, რა საგარეო პოლიტიკური კონცეფცია უნდა შექმნას ამ გუნდმა, როდესაც თქვენ იცით, რომ ეხლა, წარმოიდგინეთ, რამდენი ხანია ქართული ოცნება მოსულია და ეხლა დაწერეს პირველად საგარეო, ისა რა ქვია,
ეროვნული საფრთხების კონცეფცია. წარმოგიდგენთ, ეს ქვეყანა არის თითქმის 10 წელიწადია ერთ-ერთი ფუძემდებლური დოკუმენტის გარეშე. ეხა ამ პირობებში თქვენ როგორ ფიქრობთ? ეხა რა უნდა მოთხოვა ამ ხელისუფლებას და ნუ რა თქმა უნდა ხელისუფლება საუბრობს იმაზე, რომ რას ამბობ ჩვენ გვაქვს დიდი წარმატებები, თქვა იგი ასოცირების ხელშეკრულებას მოაწერა ხელი, ხო და ნუ ეს ასე თქვა, ეს არისო ეხა მარტო ამ ხელისუფლების, ხო ეს წინა ხელისუფლების ან ყველამ გარკვეული წული შეიტანა, მაგრამ მასაც თქვა ცოტა გამართლების მომენტიც ჰქონდა, ხო, რაღაც სხვა მხრივ, მაგრამ საგარეო პოლიტიკის თვალსაზრისით გვაქვს სერიოზული პრობლემები. ეხლა მე პირდაპირ უკრაინაზე რო გადავიდე და ასე თქვა, ნუ ძირითადი პრობლემები რა აქვს საგარეო პოლიტიკას? პირველი ის არის, რომ ის პოლიტიკა, რომელიც ახლა ტარდება, მათ შორის მაგალითად უკრაინასთან დაკავშირებით, არ არის, ასე ვთქვათ, ეწინააღმდეგება საზოგადოებრივ აზრს და ამის უამრავი მაგალითია, ნუ თქვენ გახსოვთ, რომ ახლა ბოლო წინაკვირას იყო, მე მგონი, ხო, CRC-ის კვლევა, რომელიც ადასტურებს ამას, ხო, საზოგადოების 70%-ზე მეტი ხარც უჭერს, ხო, უკრაინას და ამ დროს ჩვენ გვაქვს საგარეო პოლიტიკა, რომელიც ამის საწინააღმდეგოა, ხო? ხანდახან გონიან, რომ ჯორ მიერშაიმერი არის ჩვენი მთავრობის ისა რა ქვია, მრჩეველი, გახსოვთ ხო ეს ვინ არის, ეს ცნობილი რეალისტი რო არის რაღაცა და მე მგონი ეგ ურჩევს თუ რაღაცა, ნუ ყოველ შემთხვევაში ხელისუფლებას უნდა რომ ასე თქვა გაასაყოს ეს საგარეო პოლიტიკა და ჩვენ ქონდა აი პოლიტიკის დოკუმენტი ერთი თვის უკან, აი ომამდე გამოქვეყნდა სამწუხაროდ იმიტომ ამბობ რომ უფრო კარგი იქნებოდა რომ ასე თქვა ნუ დღევანდელი ისინიც ჩაგვემატებინა, მაგრამ რომლის სათაური არის ესე ქართულად დაიწერა, ჯერ ინგლისურად, მე მგონი არც თარგმნით, იმიტომ რომ აზრი არ აქვს, ცოტა ბოძილდა, რომლის სათაური არის ესეთი, ესე იგი ცოცავი ფინლანდიზაცია თუ კეთილგონივრული საგარეო პოლიტიკა. ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკა უკრაინის კრიზისის ფონზე. შეგიძლიათ ნახოთ ქართულად 30-გვერდიანი დოკუმენტია, სადაც ჩვენ ვარაუდობთ, ну ასე ვთქვათ, რომ ჩვენი საგარეო პოლიტიკა უკვე ნელ-ნელა დიდი ხანია აქამდეც რომ მივიდის ფინლანდიზაციისკენ, ანუ ეგრეთ წოდებული ფინეთიზაცია, რასაც ქვია, ხო? ნუ ამაზეც ახლა არ შეუდგები ფინლანდიზაცია, რას ნიშნავს ამ დოკუმენტში შიგნით კარგად არის გარჩეული, მაგრამ ზოგადად შეიძლება თქვენ იფიქროთ, რომ რა პრობლემაა ფინლანდიზაცია, არც ისე ცუდია, ხო? ფინეთს თუ გადავხედავთ რაღაც, მაგრამ თქვენ თუ კარგად გავეკვევით ფინეთი ამ ფინლანდიზაციის პოლიტიკა, საიტკენა ჩვენ მივდივართ, რომლის ძირითადი აზრი რა არის, ხო, რომ შენ შეიძლება იყო რუსეთის სამეზობლოში შეზღუდული ასე თქვა სუვერენიტეტით, შეიძლება იყოს, შეიძლება იყო ევროპის ნაწილიც, მაგრამ შენ არ გაქვს ასე თქვა რუსეთს ექნება ყოველთვის ვეტოს უფლება შენ საგარეო პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე. ეხლა რაც ხდება უკრაინასთან დაკავშირებით და სხვა თემასთან დაკავშირებით, არ გაგონებთ რომ ხანდახან, ანუ ფაქტიურად ჩვენი ხელისუფლება იქნება შტაბეჭილება, რომ უთანხმებს, რომ პირველში იხედება იქით, რომ აი მოსკოვი რას იტყვის, ხო? რაღაც. ანუ ეს არის უკვე ფინლანდიზაციის პირველი ნიშანი, ხო? ეხლა იქ სხვადასხვა ნიშნები არის კიდე, რომელსაც შეგვიძლია მოგვიანებით. თუმცა ამას ჩვენ ყველაფერს გვასაღებენ როგორც კეთილგონურ საგარეო პოლიტიკას. ანუ თვითონ რეალისტები არიან და კენეთ უოლცის იმის მიყვებიან, რა ქვია და ნუ ასე თქვა ეროვნულ ინტერესებზე არის ეს ყველაფერი დააყნობილი და სხვა რაღაცები, ხო? ჩვენ ასე უნდა გვესმოდეს, რომ არის გარკვეული პრობლემები, ხო? ჩვენ ვართ პატარა სახელმწიფო და საქართველო სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ გაატარებს, თქვათ, ღირებულებებზე დაყნობის საგარეო პოლიტიკას. ისე როგორც მაგალითად ლიტვა აკეთებს ან ესტონეთი, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ ნატოს წევრები, არც ევროკავშირის წევრები ვართ და ასევე ჩვენ ვიცით, რომ გვაქვს ორი ოკუპირებული ტერიტორია. აქედან გამომდინარე, ყველას ესმის, რომ საქართველო მაგალითად ვერ იჭიდავს ჩინეთთან ტაივანის გამო, ხო? ან სხვა რაღაც, ამას არავინ ართხოს, მაგრამ რასაც ითხოვენ, ხო, და რაც ჩვენგან მათშორის უკრაინასთან მიმართებაში, ეს არის, რომ სოლიდარულები ვიყოთ, იმიტომ რომ საქართველოს თავი პლუსი ყოველთვის რა იყო? ჩვენ რატო გვაქცევდნენ ყურანტებას? მე მაგალითად როცა ვიყავი უცხოეთში, ერთ-ერთი ცენტრალურ აზიის წარმომადგენელი მოვიდა და მეკითხებოდა, რომ სააკაშვილის პერიოდი იყო და აი როგორ ახერხებთ ესეთი პატარა ისა ქვეყანა ხართო და აი ესეთი ისა გავლენა როგორ მოახდინეთ ამერიკის საგარეო პოლიტიკაზე? ესეთი პატარა ქვეყანა, მე ყაზახეთიდან ვარ, სადაც ნავთობიც გვაქვს, გაზიც გვაქვს და ჩვენ ვერ შევახწიეთ ამ ესტაბლიშმენტში ამერიკულშიო. ნუ ეს იმიტომ კი არისო, რომ თქვა მიშამ კარგი ინგლისური იცოდა ან ირაკლი ალასანიას ის კონდა, რა ქვია, კარგი ხალი და ლამაზად გამოიყურებოდა, ან როგორ ჩვენ გვასაღებენ, ხო? ანუ ეს რიყო რეალურად რისი გამოხატულება, რომ ნუ ყველა ფიქრობს რომ გეოპოლიტიკური მდგომარეობის გეოპოლიტიკური მდგომარე არ არის საქართველოს და ან ისეთი გასაგიჟებელი ჩვენს უკეთესი მდგომარეობაც არის. ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც იყო, რომ საქართველოს ჰქონდა ბოლო წლების განმავლობაში, ბოლო წლებში იმიჯი, რომ საქართველო იყო მუდმივმოქმედი ლაბორატორია რეფორმების.
და აი ეს იმიჯი ძალიან შველოდა, იმიტომ თქვენ იცით რომ ჩვენ გეოგრაფიულად შორცვათ ევროპისგან და ამის მაგალითი არის მაგალითად არის ავტობუსი რო გახედოთ ხო მაგალითად კიშინევიდან სად მიდის ავტობუსი ხო ვენაში იმაში და თბილისის აიმიდან სად მიდის ისტანბულში მოსკოვში არის თეირანში არის დადის თუ არა ნუ დაახლოებით ეს გეოგრაფიის პრობლემა გვახსოვს რომ ქონდა ხო მაგრამ ეხლა რაც შეეხება თვითონ ამ ჩვენს საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით ხო არავინ არ მოითხო საქართველოსგან არ ვიცი მაგალითად ომის დაწყებას ან ისა რა ქვია შეუერთეს მაგალითად უკრაინას რაღაც მაგრამ რაც არის რაზეც არის ლაპარაკი ეს არის რომ მინიმუმ შეუერთეთ და გარანტიები მისცე ჩვენ პარტნიორებს და სოლიდარულები ვიყოთ ბიტუმეტეს ეს ვალდებულება ჩვენ ავიღეთ ასოცირების ხელშეკრულებით ანუ ასოცირების ხელშეკრულებაში წერია რომ ჩვენი საგარეო პოლიტიკა და უსაფრთხოების პოლიტიკა უნდა იყოს სინქრონიზებული მეტნაკლებად ასე თქვათ ევროკავშირთან ხო ამ კუთხით ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემები იმიტომ რომ ჩვენი საგარეო პოლიტიკა რომელიც დღეს ახლა ტარდება მათ შორის უკრაინასთან დაკავშირებით ფაქტიურად ამის შედეგია ის რომ ჩვენ გაგვიცივდა ურთიერთობები ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან ძალიან ბევრი შეკითხვები იბადება საქართველოს საგარეო კურსთან დაკავშირებით აი დღე არ გავა რომ უცხოელი ჟურნალისტი არ ეკავდეს და არ გეკითხებოდეს რა ხდება და როგორ ის რატო იქცევა საქართველო ესე და მეორე კიდევ ასევე ეს უქმნის გარკვეულ ილუზიას რუსეთის ხელისუფლებას რომ ფაქტიურად საქართველო უკვე არის მისი გავლენის ქვეშ, იმიტომ რომ მას შეუძლია, ასე ვთქვათ, მის საგარეო პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე გადაწყვეტა, რა ქვია, გავლენის მოხდენა. და ამას ხედავთ ჩვენ, რომ ახდენს, ხო, უკვე ეს ფაქტიურად. და მესამე კიდე რაც მე მინდოდა, ეს არის, რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკის აი როგორ შეიძლება დავახასიათოთ. მე ვიტყოდი ოპორტუნისტული. ანუ გამომდინარე იქიდან, რომ ხელისუფლების თავარი მიზანი ახლა არის შეინარჩუნოს ხელისუფლება ნებისმიერ ფასად. და აქედან გამომდინარე მათთვის აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს არც ღირებულებებს არც რაღაცას და ნუ კიდევ რაც ასე ვთქვათ ართულებს ამ უკრაინასთან ურთიერთობას ეს არის მე მგონი ხა ზუსტად არ ვიცი მაგრამ პერსონალური ურთიერთობები ნუ გვახსოვთ ჩვენ რომ უკრაინასთან დაკავშირებით სააკაშვილის ფაქტორი დღემდე არის მოქმედი მაგრამ ეტყობა იქ ისეთი რაღაცა ხდება რომელსაც ვერ ივიწყებს ჩვენი პრემიერ-მინისტრი იმიტომ რომ პერსონალურად არის რაღაცნაირად ესე იგი მას შეეხო და აქედან გამომდინარე არის ესე როყიო გამონათქომები ხო ხო შეიძლება მართლა როგორც ითქვა რომ ხმა არ მოიღო რა, ეხლა ჩვენ განსაკუთრებული არა ვართ, ხო, იგივე პოლიტიკას ატარებს მაგალითად მოლდოვა, ხო, მეტნაკლებად თქვა ბოლო პერიოდამდე და აი დღეს გამოქვეყნდა ჩვენთან ბლოგი სალომე კანდელაკის, რომელიც ადარებს ამ ორ ქვეყანას და რა განსხვავება მათ შორის და თითქოს ერთნაირი პოლიტიკა გვაქვს, ორი სხვადასხვა შედეგი გვაქვს. არავინ არ ლაპარაკობს იმაზე, რომ მოლდოვის საგარეო პოლიტიკა საერთმინისტრო ან მოლდოვის საერთმინისტრო. ამაზე არავინ ისაუბრებს, რატომ? მოლდოვას აქვს კაფიოდ გამოკვეთილი პოლიტიკა უკრაინასთან სოლიდარობის თვალსაზრისით. ანუ მან მიიღო არის ათასობის ტოლული არის ხო დღემდე ასევე ანუ აქ სახელმწიფო პოლიტიკა განსხვავებით საქართველოსგან ხო აქ ძირითადად ეხა აქაც არიან ხო ტოლულები და დევნილები მაგრამ ძირითადად სამოქალაქო საზოგადოება და ჩვეულებრივი მოქალაქეები იფარებენ მაგრამ სახელმწიფოს პოლიტიკა აქ არ ჩანს რომ ჩვენ თქვათ რაღაცა გვაქვს მაგალითად კვოტები ხო შეიძლება რომ დაგვეწესებინა რომ მაგალითად არის 10000 ტოლის მივიღეთ უკრაინიდან და ამათ ჩვენ მოულით დაუნიშნავთ რაღაც ამის გავსი არაფერი ანუ ზოგადად ამ ხელისუფლებას ხო ვიცით ხო ეს ახალი არ არის რომ ხედვების პრობლემა აქვს ზოგადად მაგრამ ნუ საგარეო პოლიტიკაში კიდე უფრო ასე თქო ძიმე სიტუაცია აქვს ეხლა ერთი რაღაც მინდა რომ ზოგადად ჩვენ ასე თქო ისე მინდა დაუბრუნდო რომ აი ამ უკრაინის კრიზისის ფონზე ფაქტიურად გაიხსნა ეს ახალი შესაძლებლობების ფანჯარა გახსოვთ 90-იან წლებში რომ იყო ეხლა გაჩნდა მეორე ამ შესაძლებლობების ფანჯარას ჩვენ ეხლა თუ არ გამოვიყენებთ არ ვიცი მე მესამე როდის იქნება კაცისშვილმა არის იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს სერიოზული რისკები თქვათ როგორც უსაფრთხოების თვალსაზრისით ასევე სხვადასხვა ტიპის როგორც ქვეყნის შიგნით მითუმეტეს ამ თქვათ განგზნობადი პოლიტიკური კრიზისის ფონზე და ამისათვის საჭირო არის კონსოლიდაცია საზოგადოების იმიტომ რომ ევროკავშირი როგორც გამოაგზავნეს ამ კითხვებს ხო თქვენ როგორ გონია თქვათ ჩვენ ხელისუფლების ინტელექტუალური პოტენციალი არის საკმარისი იმისთვის რომ ეს ასე ეს შეკითხვები ათასობით რომ სხვადასხვა სფეროებში რომ შეივსოს მარტო არა მგონია და ამ დროს ფაქტიურად ისინი არ თანამშრომლობენ არც სამოქალაქო საზოგადოებასა და აკადემიურ წრეებზე ხო საერთოდ არაფერი არ უნდა თქვათ და არც არავისთან ფაქტიურად არც სხვა პოლიტიკურ პარტიებთან ხო მითუმეტეს იმ ფონზე, როდესაც ეს სახელმწიფო მინისტრის აპარატის გააუქმეს, ხო ეს პორტფელი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მითუმეტეს ამ ფონზე, ხა ჩვენთან ევროპეიზაცია დიდი ხანი დაწყებული, მაგრამ ეხლა ჩვენ შევდივართ საერთო სხვა ფაზაში, სადაც უკვე ჭირდება საერთო ერთიანი ხედვა, ერთიანი მონდომება, რაღაც სტრატეგიები, რომელიც იქნება
რაღაც ერთი ცენტრიდან მართული და ეხლა საგარეო საქმეთა სამინისტრო დღევანდელი სახით როგორც არის მას არ შეუძლია ამ ყველაფრის გაკეთება და კოორდინაცია, ამიტომ ალბათ საჭირო არის ესეთი ტიპის გაკეთება, ისა რა ქვია, ნაბიჯის გადადგმა, მაგრამ როგორც საქართველოს პრეზიდენტმა თქვა, მაგრამ როგორც ჩანს, ყველაზე კარგი რა იქნებოდა ეხლა, ხო, ამ რეპუტაციული ზიანი რაც ჩვენ მოგვადგა ამის გამოსასწორებლად. პირობითად, მაგათ მე რო ხელისუფლებაში ვიყო და ჯონ მიარშამი არის მათ ადგილას ვიყო, მაგალითად ურჩევდი, რომ სახელმწიფო მინისტრის აი ეს პოსტი შეეთავაზებინა ოპოზიციის კანდიდატურისთვის. თუ ოპოზიცია არ მოსწონთ, როგორც ჩანს არ მოსწონთ, იგივე სამოქალაქო საზოგადოებაშიც არის ხალხი, თქვა, მე ეს ხანდახან გონია, რომ ხანდახან კი არა, პრინციპში დარწმუნებული ვარ, სამოქალაქო საზოგადოების დღეს, მაგალითად ევროკავშირთან დაკავშირებით, ხანდახან უფრო მეტი ცოდნია, ვიდრე სამინისტროში. და ამას ჩვენ ხედავთ ხალხთა გამოცდილებიდან, ხო? და ამ დროს მაგალითად როგორ აპირებს ეს ხელისუფლება ამ ყველაფრის გაკეთებას? კიდევ ვარ, ეს შეხედულების ფანჯარა მუდმივი არ იქნება, ხო? და ამას ჭირდება გამოყენება. და ბოლოს კი ბოლოს რაც შეეხება, ხო, ესეთი შეკითხვა იყო. ხო, რა საფრთხეები ესე იგი მოგველისო რუსეთისგან, ხო, რაღაც. Ну, ხა საფრთხეებზეც აი შეხედავს რაღაც ისე გამომდის ახლა, რომ თითქოს ჩვენი პუბლიკაციების რეკლამას ვაკეთებ, მაგრამ გუშინ წინ დავდეთ შორენას მე მგონი წაკითხული აქვს ასე ქვა რისკის სცენარები, ანუ 4 სცენარი, რა რისკები შეიძლება გამოიწვიოს უკრაინის ომის დამთავრება საქართველოს. რა თქმა უნდა, ეს არ არის ხა სრულყოფილი, იმიტომ რომ რისკები შეიძლება უფრო მეტი იყოს და რამდენიმე ჩემი მეგობარი გამომეხმაურა და 4 რატო არისო, მე 1 8 დათვალეო და დანარჩენი რატო არ არის და მოდიმე შენ დაწერე კაცო, ანუ გააგზელე ხო შენ ეს სხვისი კრიტიკა ძალიან მაგრად ვიცით, რა ქვია ამ საქმეში, მაგრამ ხო და შენ გააგზელე მეთქი, მაგრამ და იქაც აგვაქვს ხო რაღაც თქვათ გარკვეული რისკები არსებობს განსაკუთრებით 4 სცენარია, ხო? და პირველი სცენარი არის წყალებში ქართული ოცნება, ანუ როცა უკრაინა იმარჯვებს და ყველაფერი. იმ საუკეთესო სცენარშიც კი არსებობს სერიოზული რისკები საქართველოსთან მიმართებაში, იმიტომ რომ თქვენ ისეთ რომ 2002 წელსი, 2 წელიწადში რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნებია, ჩვენ არ ვიცით როგორ დამთავრდება უკრაინის მოვლენები, მაგრამ ну, თქვათ რომ წააგოს პუტინმა, თქვენ ისეთ რომ მისი ზოგადად რეიტინგი ძალიან დაوارნილია, ხო? და მას დასჭირდება აუცილებლად პატარა ძლევამოსილი ომი, რომ ეს რეიტინგი ისე ვაწიოს. თქვენ როგორ გონია, სად შეიძლება ეს? Ну, რამდენიმე ქვეყანა თეორიულად შეიძლება, ერთი, ვთქვათ, აზახეთი, მეორე, რა ვიცი, აზერბაიჯანზე საუბრობენ და ნუ მესამე საქართველო, იმიტომ რომ აქ გამოცილიც აქვს, ხო? და ეს ნამდვილად ის. ამიტომ რისკები აი ამ საუკეთესო სცენარის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არსებობს. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ხელისუფლებამ ამის გამო, ასე თქვა, დაზაფროს ხალხი და ხალხი, რომელიც ზედა შეშინებულია და ამ შიშის ფაქტორს იყენებს იმისათვის, რომ გამართლოს ეს უხერხემლო საგარეო პოლიტიკა, რომელსაც დღეს ვატარებთ. აი გავჩერდები. ძალიან საინტერესო იყო ბატონო, ბატონო კორნელი. ფაქტურად თქვენ ამოწურეთ რაღაც თვალსაზრისით ჩემი სათქმელი, ამიტომ მე შევეცდები, რომ ცოტა რაღაცა სხვა კუთხით დავინახოთ ეს პრობლემატიკა და დავინახოთ ის რაღაცა ძირეული, პარადიგმული პრობლემები, რომლის წინაშეც დღეს მე მგონი, რომ რაღაცა მთელი განვითარებული სამყარო და მათ შორის ჩვენც გავართ, ხო? მთავარი პრობლემა, თქვათ, რაღაცა პერიოდის მერე ეს ომი დამთავრდა და იმედი მაქვს, რომ მალე დამთავრდება. აი, რა ხდება მერე? მთავარი პრობლემა არის ის, რომ ძალიან დიდი დეფიციტია ამ ტრანსფორმაციული მიდგომების ზოგადად, ხო? ანუ ჩვენ მაინც განвихილავთ, რომ აი პუტინი რო დარჩება, მერე როგორ იქნება, მერე კიდე არჩევნები ჩატარდება. მე მგონი, აი საერთოდ რაც გჭირდება, ეს არის რაღაცა ტრანსფორმაციული აზროვნება, რომელიც რეალურად რაღაცა ახალ წესრიგს მოიტანს. ანუ იმ წესრიგს, რომელსაც პუტინი ამყარებს, ან ვიღაცა სხვა არა, რომელიც აი ადამიანების, მათი საჭიროებების, მოთხოვნილებების, თვითგამოხატვის, თვითრეფლექსიის, თვითდამკვიდრების, აი ამაზე აგებული ექნება, ხო? მეტყვი, მთავარი პრობლემა დღეს არის გარდა ამ გეოპოლიტიკურს ყველა ვლაპარაკობთ, ხო? ესეთი რეალური საფრთხე არის ადამიანის უსაფრთხოება, human security, რასაც ქვია. და აი უკრაინის თემამ კიდევ უფრო კარგად გვაჩვენა, აი ომის ბევრი სახე და მათ შორის ადამიანი ომის პირისპირ. ჩვენს გამოცდილი გვაქვს ეს ყველაფერი და რა ხდება ამისთვის, ხო? აი ესეთი კითხვები, რომ აი ეს მონსტრს უნდა ელაპარაკო თუ არა, ხო? ესეც რაღაცა ესეთი მორალურ ეთიკური საკითხია, ხო? აი პუტინის გუნდთან უნდა დაჯდეს მოლაპარაკებებზე საერთოდ უკრაინა თუ არ უნდა დაჯდეს? მოდი დავტოვოთ ეს კითხვა, ხო? იმიტომ რომ თუ ჩვენ აი ღირებულებითი მიუღებლობა გვაქვს და ესეც არის, ანუ ეს არის ქვეყანა, რომ
რომელიც აბსოლუტურად უარს ამბობს ყველა საერთაშორისო შეთანხმებაზე, ხო? ანუ იმ წესრიგზე, რომელშიც თვითონაც მიიღო მონაწილეობა, როდესაც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გაეროს შექმნით ფაქტიურად შეიქმნა თანამედროვე მსოფლიო წესრიგი. და რას ნიშნავდა და რა იყო აქ მთავარი? იცით, რა იყო მთავარი? თანაბარი სტატუსი სახელმწიფოების. რომ გაეროში სახელმწიფოები, რომლებიც ხდებოდნენ გაეროს წევრები, ისინი იყვნენ თანაბარი. ხო? მართალია ჩვენ მივიღეთ ხუთი გაეროს წევრი ვეტოს უფლებით, იმიტომ რომ მათ ბირთული იარაღი შექმნეს, ხო? და მოასწრეს. მაგრამ დანარჩენები თანასწორი. აი, არცა ისტორია კიდე უფრო შორს რო წავიდეთ, აი რატომ მომაქვს ეს თანასწორობის იდეა? იმიტომ რომ თანასწორობის იდეა არა მარტო შიდა სახელმწიფოებრივში და ეთნიკურში, რაღაცა ურთიერთობებში მნიშვნელოვანი, სახელმწიფოებს შორისაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს იდეა. აი, რატო მოვიყვანა ეს მაგალითი? აი, ერთა ლიგა, რომელიც პირველი მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ შეიქმნა, იქ იცით როგორ? იქ არ იყვნენ თანაბარი სახელმწიფოები. სამანდატო სისტემა შეიქმნა და ყველა დიდ სახელმწიფოს რაღაცა თავისი მეურვეო ზონა ქონდა, ხო? რაღაცა რეგიონი, ან ქვეყნების ჯგუფი, ჩინეთის მონაწილეობა, რომელიც საერთოდ ვერ გაეგო, რომ მოკეთ, აი აბსოლუტურად ტრანსფორმაცია მოხდა მსოფლიოსი და საერთაშორისო ურთიერთობების მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გაეროს შექმნით და მთელი იმ სტანდარტების, იმ ღირებულებების დამკვიდრების და რაღაცნაირად ინტერნალიზაციას, რასაც ვეძახით, ხო? თუმცა ამავე დროს რაღაცა ანარქრონიზმი ამ დროს ლაპარაკობდა, სკინის ფარდა გაქვს, ხო? თავისთავად ძალიან საინტერესოა თავისი არსით, ხო, ეს ცივი ომი და ნუ დაინგრა ბოლოს და ბოლოს ეს ცივი ომი, თუმცა ძალიან ბევრი რამის მიღწევა მოხდა თანამშრომლობით მაშინაც კი. ანუ დღეს რაზეც ვდგავართ ჩვენ, კონვენციები, შეთანხმებები, რომელსაც დღეს რუსეთი კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს კი, რა ამბობს, რომ მოკეთ მე ვარ მთავარი, ეს ყველაფერი არ არის მთავარი, მაგრამ მაშინ შეიქმნა ეს ყველაფერი, ხო? და გრძელდება. ანუ ერთი, აი, რისი თქმა მინდა, რომ მე მგონი, რომ აი დღეს, აი 30 წლის შემდეგ ცივი ომის დასრულების კვლავ აი ისეთი რყევა სოფლიოში, რომელიც მოითხოვს რაღაცნაირად პასუხს, აი კონცეპტუალურ პასუხს. აქ მარტო ერთი არო დღეს ვზრუნავთ რომ ომი დავასრულოთ, მაგრამ რეალურად საერთოდ რანაირ როგორ სამყაროში და როგორ მსოფლიოში გვინდა ცხოვრება, ხო? ოღონდ ეს კითხვა მარტო ამერიკის და ევროპის გასარჩევი არ არის. ჩვენც უნდა მსჯელობდეთ აქ, მეთქმეთეს თქვენ ხართ ახალგაზრდები, ზოგიერთი სტუდენტი, ეს საკითხები ნამდვილად უნდა გვაღელვებდეს, იმიტომ რომ ჩვენც უნდა მივიღოთ ამაში მონაწილეობა, რაღაცა ჩვენი წვლილით უნდა შევიდეთ. აი პატარა ქვეყნები, ხო? რასაკეთებ პატარა ქვეყნები მსოფლიოში, ხო? რა წვლილი აქვთ მათ, ხო? რასაკურველია ისინი ან დიდი თავისი პარტნიორი გაერთიანებების ნაწილი არიან, მაგრამ მეორეს მხრივ რაღაცა ღირებულებებს ემსახურებიან. აი ჩვენ რა გვაბრაზებს ახლა, ხო? რაზეც ჩვენი გამომსვლელები ლაპარაკობდა, რომ იქ არა, იქ ავართ, მაგრამ თან არა ვართ, იმიტომ რომ ბოლომდე რაღაცა ვერ ავართ, ხო? აი ესეთი ისა მოკეთ ესეც ანაქრონისტული რაღაც მოვლენაა თავისთავად, ხო? რომელიც უნდა პოლიტიკურ ძალას პასუხისგებლობას უნდა ესმოდეს, რომ ესე არ შეიძლება, სადღაც თუ ხარ უნდა იყო და იმ ღირებულებებზე უნდა იდგე, ხო? ეს ერთი საკითხი. მერე აი ვის ველაპარაკებით, რა ვისთან ვაწარმოებთ ხოლმე მოლაპარაკებებს? ხოჩურის მე ვარ ჩემს მეგობრებთან ერთად, აი განდის მშვიდობის ინსტიტუტის დამფუძნებელი საქართველოში და რამდენიმე წლის წინ, სანამ კორონა დაიწყებოდა, მოკლედ დიდი მოძრაობა იყო მშვიდობის მარში. ინდოეთიდან წამოვიდნენ მშვიდობის იდეით, ასე რომ ვთქვათ, ადამიანები მთელი მსოფლიოდან და ფეხით წამოვიდნენ. კორონას რო არ შეეშალა ხელი, მოკეთ ეს გადიდებული ჯგუფი, რომელსაც ავღანეთში, ირანში, სომხეთში უერთდებოდა ხალხი, საქართველოს უნდა ჩამოსულიყვნენ და აქედან გაეგრძელებინათ თურქეთის გზას, მოკეთ კორონამ, და ჟენევაში უნდა დაემთავრებინათ. ძალიან საინტერესო რამე იყო და ჩვენ ვცდილობდით აქაც შემოგვეყვანა ისინი, მაგრამ ეხა რისით, რატო არის ესეთი მოძრაობა, ესეც ჯაიჯაგატი, ესე ქვია, რომელიც ემყარება განდის იდეოლოგიას და ეს არის, აი ესე რომ თარგმნოთ ინდურიდან ქართულად, ყოველას მისალმება. და მათ აქვთ ესე ძალიან საინტერესო თეთრი და მწვანე წიგნი შექმნეს ქართულად, ხოჩორის არის და თამთა მე შემიძლია რომ თქვენ და მოგწესა გამოგიგზავნოთ ლინკი და ნახოთ ეს ტექსტი და აი წარმოიდგინეთ, აი ამ
კონცეფციის შემქმნელები განდის, ასე რომ ვთქვათ, მშვიდობის იდეოლოგიის, რომელსაც აქვს ეს მთელი წინააღმდეგობა, დაუმორჩილებლობა, არაძალადობრივი დაუმორჩილებლობა. ერთ-ერთი, რასაც გვთავაზობენ, ეს არის, რომ შენ შეგიძლია თან იყო დაუმორჩილებელი, მაგრამ თან ილაპარაკო მონსტრებთან, იმიტომ რომ ის მონსტრები არიან. ხო, შეიძლება ჩვენ ეს კიდე გავარჩიოთ, მაგრამ არსებობენ და ისინი შენზე ახდენენ გავლენას, ხო? ამიტომ აი ესეთი პასუხია, ხო? მე ძალიან საინტერესო, ანუ ამ ციკლში აღწერილ ციკლში არ არის, არა რაღაცა ბუკლეტია, რომელიც ჩვენ თარგმნით ქართულად, ინგლისურიდან და აი ეს ჩემს ყველაზე საინტერესო იყო, ხო? აი რას აკეთებ? იმიტომ რომ რა ჭირდება მშვიდობის მიღწევას. მოკეთ, მე ყველაფერზე პასუხი არ მაქვს, შეიძლება ამაზეც ვიმსჯელოთ, მაგრამ მე მინდა რომ თქვენ გააგრძელოთ. ჩვენ ეს გვინდა რომ ჩვენ ერთად გავაგრძელოთ ამ საკითხებზე მსჯელობა, ხო? მოკეთ, ეს იდეა არის, რომ ხო და ელაპარაკო, იმიტომ რომ ის არსებობს და ის შენზე მოქმედებს, ის შენ გასუსტებს და ზოგჯერ ის შენზე ძლიერია. და ამიტომ მოკეთ ძალიან რთულია, ეს ძალიან მორალურ ზნეობრივი საკითხია, ხო? ახლა პუტინთან გაარჩიო და აი თანასწორობაზე რო ვლაპარაკობთ, ხო, რომელიც ამბობს, რომ არა, უკრაინა არ არსებობს, საქართველო და უკრაინა არც მოლდოვა ქვეყნები არ არიან. ისინი არიან ჩემი ნაწილი, მე გავხადე ისინი ქვეყნები, ხო? რო დღეს აი გესმით, ეს უცრულიად არათანასწორი დამოკიდებულება, ხო? აი ეს ორი თემა, არ ვიცი, საინტერესოა, ალბათ უნდა ელაპარაკო, მაგრამ ახლა რა არის მთელი კონსტრუქციულ პოზიტიური ამ ჯაიჯაგაძე და ამ განდის მოძრაობაზე ვამბობთ, მას ჯერა რომ შეიძლება ცვლილება რა, ანუ მას ჯერა რომ მონსტრები შეიძლება რაღაცა მომენტში გახდნენ არა მონსტრები რა, არ ვიცი, ესეც სადაოა, ხო? იმიტომ რომ მთელი ჩემი რაღაცა შეგნებული ცხოვრება ბოლო აი 20 წელზე მეტია მიუძღვენი აი რაღაცა ცვლილების, როგორ შეიძლება ცვლილება მოიტანო საზოგადოებაში, რა არის განვითარება, ჩემი სადისერტაციოში რომაც არის აი ამ განვითარებაზე, ხო? აი რამდენად შესაძლებელია, ხო? მთელი ის საქმე, რომელსაც აი ჩვენ ყველა ჩართული ვართ, ეს არის ცვლილებისთვის საქმე, ხო? მით უმეტეს ისეთ ქვეყნებში, როგორიც საქართველოა, რაღაც ტრანზიცია, ერთი ფორმაციიდან გადადის მეორეში და ასე შემდეგ, ხო? და რა სჭირდება მას, რომ გახდეს ნორმალური განვითარებული ქვეყანა, ხო? რა გზა უნდა გაიაროს მან და რამდენად შესაძლებელია ეს ცვლილებები, იმიტომ რომ ალბათ არ ვიცი, აი თქვენს გიპყრობთ ეს ზოგჯერ ეს განცდა, რომ აი რაღაცას აკეთებ და მერე უცებ რაღაც ძალა გაბრუნებს უკან, ხო? ეს ისეთი მძიმეა, ანუ ისიც მიჭირს იმაზე ლაპარაკი, რომ ჩვენ რამდენიც აი ამ ადამიანებმა იშრომეს წლები, რომ დღეს კიდე რაღაცა საქართველოს ვერ აკეთებს. ცხვენია კიდეც ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ შეალიე ყველაფერი ამ საქმეს, აი ბატონი პაატა, აგერარი კორნელი, ნუ თამთა თქვენ, ხო? აი ბევრი და ანდა ეს საერთაშორისო ორგანიზაციებმა, ცალკეულმა ქვეყნებმა მილიონები დახარჯეს, მილიარდები და შენ კიდე ისეთი ხარ? ესე იგი ჩვენშიც არის პრობლემა რაღაც, ხო? რაღაცას ისე ვერ ვაკეთებთ, რაღაცას ისე ვერ ვაანალიზებთ, რაღაც ისეთი კონტრიბუციით ვერ შევდივართ, იმიტომ რომ ძალიან მძიმეა ჩემთვის ამაზე ლაპარაკი, რომ ამდენი წელია უსაფრთხოების და რაღაცა თავდაცვის რეფორმაზე მუშაობ და ჯერ კიდე სუსირ ვიღაცებს ჩუმად უწერ საუბრებს და მე იყენებს ადამიანების დასაკომპრომატირებლად, ხო? ძალიან ესეთი კაკებეშნიკური მეთოდებით მართავს და აკონტროლებს არა მარტო პოლიტიკურ გარემოს, ხო, ყველას აკონტროლებს რა, ყველა შეიძლება გავხდეთ ჩვენ ამ კონტროლის მოკლედ მსხვერპლი, ხო? ესე იგი რა ხდება? აი რა რაში ვართ? ესე იგი რატო ვერ ხდება ძირეული ტრანსფორმაცია ამ ქვეყნებში? აი რატო ვერ მოახერხა? აი ასევე ისეთივე ლეგიტიმური კითხვაა, რომ თუ ჩვენ ვიცოდით, რომ აი ესე იგი აი ომს რო დავუბრუნდეთ, ესე იგი ეს ყველაფერი უკრაინასთან დაკავშირებით, აი ქრონოლოგიას გადავხედე, მოკეთ 7 ნოემბერს 2001 წელი 21 წელს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა თქვა, რომ აიო, ეს რუსები რაღაცა უცნაურად აკუმულირებას ახდენენ თავიანთი სამხედრო ძალის და ტექნიკის უკრაინის საზღვართანო, ხო? და ეს რაღაცას ნიშნავს, ხო? ჯერ იყო აი რაღაცა 70,000-მდე ჯარისკაცი. მერე უკვე 17 დეკემბერს წარმოიდგინეთ, სადღაც 100,000-მდე ავიდა რაოდენობა და ამ დროს პუტინმა გაუგზავნა ამერიკელებს, თან გახსოვდეთ, უკრაინელებს კი არ გაუგზავნა, ამერიკელებს მისწერა, რომ აი ჩვენ გვაქვს ჩვენი პირობები,
ურთიერთობების გაგრძელებისო და იცით თქვენ ეს რა პირობები იყო, ის იყო რომ უკრაინამ უნდა საერთოდ ნატო და ამერიკამ უარი უნდა თქვან თავიანთ ინტერესებზე თუ გავლენაზე და ასე შემდეგ აღმოსავლეთ ევროპაზე და მათ შორის უკრაინის და ნელ-ნელა როგორ იხუნძლება ესე იგი პუტინის პირობები, ხო? მე რაღაცა ბოლოს უკვე რა საინტერესოა ესეც, ხო? იქამდე ეს მოლაპარაკებები მიდის, ამდენი დიპლომატიური მისია რუსეთში, ბოლოს შოლცი, ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, ძალიან საინტერესო ბოლო ვიზიტი იყო, სხვათა შორის მანამდე მაკრონი, როგორი, რამდენიმე სამიტი, მათ შორის სამიტი ზაფხულში, როდესაც უკვე იგრძნობოდა, რომ რაღაცისკენ მიდის ეს ყველაფერი, ხო? აი, ჟენევაში, როდესაც ბაიდენი და პუტინი შეხვდა ერთმანეთს და აი თუ გახსოვთ, ძალიან ძიმე საყურებელი იყო შემდეგ. ერთი ერთადაც არ გააკეთეს არანაირი ბრიფინგი ცალ-ცალკე ისაუბრეს მედიასთან და ფაქტიურად, ნუ განცდა მე დამრჩა ისეთი, რომ ამ საქმიდან ეტყობა არაფერი არ გამოვა, ერთადერთი შეიძლება რომ რაღაცნაირად აი ამ განსხვავ ამ ყველაფრის მენეჯმენტი მოხდეს ისე, რომ ომამდე საქმე არ მივიდეს, ხო? ჯერ კიდე კარგად არ ჩანდა, რომ ეს ომი უკრაინაში იგეგმება, ხო? ეხლა წარმოიდგინეთ, მე როცა დაიხუნძოა ეს პირობები, უკვე 19 მარტს, ხო, 19 იანვარს წარმოიდგინეთ, უკვე ამერიკ შეშფოთებულმა ამერიკელებმა 200 მილიონი security aid, ხო, უსაფრთხოების სფეროში დახმარება მისცეს უკრაინელებს, ხო? და ამის შემდეგ კიდევ იძაბება, უფრო გრძელი ხდება პუტინის, ასე რომ ვთქვათ, რუსეთის მოთხოვნების, ხო? მოთხოვნების ულტიმატუმები, რა, დენაციფიკაცია, ნეიტრალობა და ასე შემდეგ, ხო? წარმოიდგინეთ. და ბოლოს მივდივართ იქამდე 21 ნოემბერს, ესე უკაცრავად თებერვალს, დონეცკის და ლუგანსკის დამოუკიდებლობას აცხადებს რუსეთი, რომელიც სხვა შორის აქამდე არ ქონდა და ეს ეთყობა როგორც აფხაზეთის და ოცეთის, სამხრეთოსეთის თუ რა ვიცი რაღაცა, ეხლა ტერმინი არ შემეშალოს, ხო? ესე იგი, იმ შემთხვევაში ბოლოსკენ მოტოვებული ქონდა და ნუ პრინციპში ეს ისეთი რაღაცა ეპოქალური სიტყვა იყო 21 თებერვალს უკვე აშკარად, აი სრულიად მე მგონი ყველამ ვიგრძენით, რომ აქ რაღაცა ისე არ არის. 130.000 ჯარისკაცი და უმძიმე ტექნიკა და კიდე ბელორუსთან ერთად ბირთვული წრთნები ბელორუსი უკრაინა საზღვართან, ეს უკვე რაღაცას ნიშნავს და აი 24-ში კი ნახეთ რაც მოხდა, ხო? 23-ში კიდე ერთხელ გააფრთხილა, რომ აბა ამ პირობებზე წამოდითო და ამის მიუხედავად ძალიან ძალიან მაგარი პოზიცია უკრაინის ხელმძღვანელობის მხრიდან, ბოლომდე სამშვიდობო, არაფერი არ შეშლიათ, არც ერთი. და რას ახერ, აი კიდე რა არის, ცით აი რამ ძალიან საინტერესო, რაღაც მე მგონი მართლა ესეთი ახალი ლიდერია, ხო? მარტო ზელენსკი არა, მე მგონი მთელი გუნდი, რომელთაც მათ მიყავთ ეს პროცესი. მე მახსენდება ჩვენი ომი და აი ეს რაღაცა ეგზალტაცია და ეგოცენტრიზმი ჩვენი ლიდერების, ხო? რომ ესე იგი ისინი არიან საქართველოს და მათ მე ესეთი განცდა მქონდა. და ეხლა ხედავ, რომ ეს ხალხი ელაპარაკება ხალხს, ანუ ეს არის რაღაცა ეს მოკეთ მე არა მაქვს, ჩვენ არა გვაქვს მარტო ეს განცდა, როგორც ეთყობა უკრაინელებსაც ზუსტად ისეთივე აქვთ, ხო? ანუ ჩვენ გარედან რო უყურებ, სხვა ემოციით უყურებ, ხო, რაღაც აღფრთოვანებ და მე სულ ვეკითხები ხოლმე ჩემ მეგობრებს, რომ მართლა ესეა და კი ისინი ვინც ეწინააღმდეგებოდნენ და არ მოსწონდათ ზელენსკი, ისინიც ფიქრობდნენ, რომ ეს არის რაღაცა საუკეთესო დამამშვიდებელი ლიდერი, ხო? აი ეს კიდე ლიდერშიფის საკითხი, რაც მინდა, რომ კიდე ერთი კითხვა დავამატო, ხო? აი რა, როგორი ლიდერები გვჭირდება დღეს, ხო? აი ესეთი რაღაცა ესენი არიან ერთი ადამიანი, გუნდი, საერთოდ როგორი უნდა იყოს თანამედროვე მართვა, ასე რომ ვთქვათ, ხო, სახელმწიფოს, ვინ უნდა წარმოადგენდეს სახელმწიფოს, ხო? და აქ კიდე მინდა შემოვიტანო ესეთი საკითხი, რომ მოკეთ აი თქვენ რაღაცა მომავალი ხართ, ხო, ამ ქვეყნის და მე სულ ფიქრობ ამაზე, აი რა უნდა იყოს, ან როგორი უნდა იყოს ჩვენი მონაწილეობა პოლიტიკის შექმნის პროცესში, განხორციელების, შექმნის, ფორმირების. იმიტომ რომ აი ჩვენ გვაქვს განცდა, რომ რაღაცა არ ხარ არაფერში რა, ანუ შენს გარე, შენ გააქვს განცდები, რაღაც ანალიზ შენებურად აკეთებ, მაგრამ არაფერში არ არის, არ გისმენს, ხო? აი ყველას გვაქვს, ხო, ეს ამ ქვეყნებში ეს განცდა, რომ არ გვისმენენ. და მოსმენა კიდე ისეთი მნიშვნელოვანი არ არის, კიდე ის განცდა გაქვს, რომ საერთოდ შენი წარმომადგენელი არ არის იქ, სადაც უნდა იყოს. შეიძლება ეხლა ჩვენ ვინც ავირჩიეთ, ის კი არის ადღაც, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, აი ეს უნდობლობა, ხო? და აი ეს და კიდე ერთი ნდობ, ხო, და აი რაც მინდოდა, ეს არის სულ ვამბობ ამას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია
რომ აი გათვითცნობიერებული ქონდეს ის, რომ ჩვენ განსხვავდებით ერთმანეთისგან, სხვადასხვა დამოკიდებულება აქვს ყველაფრის მიმართ და აი ამის აღიარებაც უკვე, რომ მე ვარ მართალი და შენ კი არ არის მთავარი. ხო, რაღაცა ეს ძალიან ძალიან ღირსება, ხო, ადამიანს, რომ ისე აღიარო, დაელაპარაკო, როგორც განსხვავებულს, ხო? მე მგონია ესეთი ინკლუზიური პოლიტიკა და რაღაცა მოდელების მოფიქრება, სადაც მეტი საშუალება, მოკეთ ის მოდელები, რომელიც ჩვენ 2000-იანებში ქონდა რაღაცა საბჭოები, რაღაცა აღარ არის მუშავა, ხო? ეს ყველაფერი არსებობს დღესაც სამინისტროებთან, NGO-ების, მაგრამ მე მგონია, რომ ეს ისეთი ეფექტური აღარ არის. თან მithumetes ეხლა ამდენი წლის მერე უკვე სახელმწიფო უწყებებში დასაქმებულ ადამიანებს გაუჩნდათ განცდა, რომ მათ მათაც ძალიან ბევრი იციან რა. და არადა ეს ინტერაქცია ცოდნაზე არ არის მარტო, ხო? არ არის აუცილებელი, რომ ეს არის იმაზე, რომ შენ რაღაცაში მონაწილეობ, რა, შენ გისმენენ, ხო? ანუ შეიძლება იქ ვიღაცა მეტი იცის, მაგრამ და მე ნაკლები, მაგრამ არა აქ ამას ნიშნობა ვიღაცა მეტიც. მე მგონია ეს მოსმენა, გათვალისწინება, რომ აი შენ აი დღეს ყველაზე კარგად მესმის, აი 15 წლის წინ რო რაღაცა ტრენინგებს ვატარებდით და შენი ხმარო ესმის, მეტყობა ძალიან ახალ, უფრო ახალგაზრდა ვიყავ და ისე დღეს ეს ყველაფერი უკეთესად მესმის, რას ნიშნავს, ხო? რომ აი შენი რო არ ესმით, აი ჩემი კი არა შორენასი, ხო, ჩვენი, როგორც საზოგადოების, რო შენ, ხო, და კიდენ დობისაკითხი, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია და მე პირიქით ვფიქრობ. აი წარმოიდგინეთ რუსეთი, ჩვენ ზუსტად იგივე პრობლემა გვაქვს, ანუ წარმოიდგინეთ ხელმძღვანელი რაღაცა მართველი პარტია პრეზიდენტს არენდობა, არ უშვებს სადღაც. იმიტომ რომ არენდობა, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ ხა იქ რაღაცა ცუდები არილაპარაკოს მასზე, ხო? მოდით მოვაშოროთ ამას, ეს გეოპოლიტიკური ვიღაცა სადღაც რუსეთ. აი ამ დონეზე ეს პიროვნული საკითხები, ხო? მართლა ესეა. და წარმოიდგინეთ რუსეთში ხელისუფლება საერთოდ არენდობა თავის ხალხს. არენდობა მედიას. რატო ჭირდება მას ეს შეკავება? იმიტომ რომ ეს დობა არ არის. არ და დემოკრატიული ქვეყანა არის თეორიულად ყოველ შემთხვევაში და დასავლეთში რასაც ხედავთ, ეს არის ორმხრივ დობაზე აშენებული, ხო? და ეს არის პოლიტიკის სოციოლოგია თუ გისწავლიათ, იქ არის ესეთი ინფუტი და აუტფუტი, ხო? სისტემა პოლიტიკური, როდესაც მოკეთ ერთმანეთი თხარ რა. ის არაფ ჩვენზე დიდი არ არის. შე ის იქ იმიტომ არის, რომ შენ ახარ და შენ აირჩიე და შენს იდეებითაც შენ ამა რაგებ, ხო? იმ საჭიროებებითაც შენ ამარაგებ, რაზეც მას უნდა კონდეს მოკეთ ესა, ხო? მე ხوار გადავაშორე. კი, ხო? მოკლედ, აი, რამდენიმე მთავარი საკითხი გამოვყავით, ხო? ეს არის ერთი, რომ რა არის მშვიდობა და როგორ გვინდა ეს მშვიდობა დავამყაროთ. და როგორ და ვის უნდა ველაპარაკოთ ყველა დონეზე, შიდა ეროვნული, საერთაშორისო, რეგიონული. მეორე საკითხი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინკლუზიურობის და განსხვავებულობის აღიარების და რაც მე მგონი ამის აღიარება და გაცნობიერება, დაგვეხმარება რაღაცა შიდა ეროვნული რაღაცა თანხმობის თუ ასე შემდეგ მიღწევაში. მესამე საკითხი ეს არის დობის საკითხი, რომელიც ძალიან დამაფიქრებელი. იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება პუტინის რეჟიმი მივიღოთ საქართველოში, თუ ჩვენ გავაგრძელებთ ამ გზით სიარულს, რომ აი ეს ტოტალური უნდობლობის სიარულს, ხო? აი ეს ქართული ეცნებაც ამას გვეუბნება ხოლმე, ხო? მათი ძირითადი ის რა, რატო გონიათ? მე ხო ძალიან კარგი ვარ, რატო გონიათ, რომ რუსების, რატო არ მენდობით? და როგორ უნდა ვენდოთ, ხო? რაღაცა გვაჩვენოს, რომ ვენდოთ, ხო? აი ეს არის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს საკითხები დავაყენოთ, რომ აი რა არის ის პირობა, რითიც ჩვენ ერთმანეთს ვენდობით, ხო? რაში დავინახოთ ესა. და აი ესევე საკითხი ეს რაღაცა კიდევ თქვი, მაგრამ დამავიწყდა. კაი. მოკეთ, აი ეს მინდოდა რა, ანუ არაფერი. ერთადერთი რაც ვიცი და ზუსტად ვიცი, ეს არის, რომ თანასწორობა, ადამიანის უფლებები, თანამშრომლობა, ხო, ეს არის ის, რაც არის კაცობრიობის მომავალი და ჩვენი ქვეყნის მომავალი და იმის იქით ამას როგორ გავაკეთებთ. ეს უკვე იმაზეა დამოკიდებული ჩვენ რა ინტელექტუალურ, ემოციურ და ასე შემდეგ სხვადასხვა რესურსი გვაქვს იმისა, რომ ჩვენს ქვეყანაში მოუაროთ ამ საქმეებს. ძალიან დიდი მადლობა.